მესალმები, დღეს პარესკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ახალციხის მერობის კანდიდატებს ვმასპინძლობთ 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში. ახალციხეში მერობის 6 კანდიდატია დარეგისტრირებული. დღეს ჩვენ 5 მათგანს გაგაცნობთ. გადაცემა ორ ბლოკად გაიმართება და პირველი ბლოკის სტუმრები არიან ზაზა მელიქიძე ქართული ოცნებიდან და ვაჟა ჭიტაშვილი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა გადაცემაში მოგზანებისთვის. რაც შეეხება მეორე ნაწილს, გადაცემის ჩვენ ვუმასპინძლებთ ირაკლი ბარძიმაძეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან, ჯუმბერ ინასარიძეს პატრიოტთა ალიანსიდან და ჯიმშერ გოგოლაურს პარტიიდან თავისუფლება ზვიად გამსახურდიას გზა. დავიწყოთ გადაცემა ბატონებო, მინდა გთხოვოთ, რომ ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს იმისათვის, რომ ხუთივე კანდიდატის წარდგენა მოვასწროთ, ამიტომ ძალიან მინდა დავიცვათ რეგლამენტი, რამდენიმე წუთი გვექნება თითოეულ თქვენგანს კითხვებზე პასუხის გასაცემად, კითხვები ერთი და იგივე იქნება. პირველი კითხვა რაც შეეხება, მინდა ორივე თქვენგანს თქვენი პოლიტიკური წარსულის შესახებ კითხოთ. თქვენი პოლიტიკური წარსული ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. ბატონო ზაზა, თქვენ სულ რაღაც 4 წელია, რაც სახელისუფლებო უწყებაში ბრძანდებით 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე, იყავით ქართული ოცნებიდან ახალციხის გამგებლობის კანდიდატი და ბოლო 4 წელია ახალციხის თემს ხელმძღვანელობთ. ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი გასული თვითმმართველობის არჩევნებზე, თვითმმართველობის რეფორმა შევიდა ძალაში, ცალკე გავიდა ახალციხე როგორც თვითმმართველი თემი და ცალკე ახალციხე თემი. თქვენ ხელმძღვანელობდით ახალციხის თემს. ამ ეტაპზე თქვენ მოგიწევთ ხელმძღვანელოთ ახალციხის ქალაქსაც და თემსაც. რატომ გადაწყვიტეთ მერე გეყარათ კენჭი ახალციხის მერად და როგორ ფიქრობთ, რამდენად გაართმევთ თავს ამ ეტაპზე უკვე ქალაქს და თემს უხელმძღვანელოთ? მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მენელს, ჩვენ საზოგადოებას. დიახ, ნამდვილად 2014 წლამდე მე არ ვიყავი პოლიტიკაში ჩართული, თუმცა მე როგორც ჩვენი ქვეყნის შვილს ყოველთვის ჩვენი ქვეყნის აღმშენებლობაში და მის წარმატებაში ყოველთვის ვიყავი მონაწილე. Ну, წლების მანძილზე ჩემი შრომით, საქმიანობით და ასე შემდეგ, რაც ძალიან კარგად იცის ჩვენ მშენებლობის და თქვენ სამშენებლო ბიზნესის სფეროში იყავით, სამშენებლო ბიზნეს ხელმძღვანელობდით, ეს მინდა განმარტო მსმენელის და მაყურებლისთვის. დიახ, ეს არამარტო ჩემი სამუშაო სფერო, არამარტო სამშენებლო ბიზნესი, ეს იყო წარმოება და სხვადასხვა დარგები, რომელსაც ნამდვილად მე 22 წლის ასაკიდან შეუდეკი უკვე საფასურობაში. ეს მერობა და რამდენად ფიქრობთ რომ გაართმევთ თავს უხელმძღვანელოდ თემსა და ქალაქს? დიახ, სწორედ მაგას მოგახსენებთ. მე 22 წლიდან მუშაობდი საფასურო სამსახურებში და საკმარისად კარგად გავართვი თავი. ასევე 2014 წლის არჩევნების შემდეგ ნამდვილად მნიშვნელოვანი იყო თემისა და ქალაქის გაყოფა, რამაც თავის შედეგი გამოიღო და ჩვენ შემდგომში შეგვიძლია ვისაუბროთ მის ერთებაზეც, რა თქმა უნდა, ეს დადებითია. მე მინდა გითხრათ, რომ ეს ისედაც ჩანს, საკმაოდ დაეთყო ჩვენი ხელი, ასე ვთქვათ, თემის მუნიციპალიტეტს უამრავი პროექტი განხორციელდა. ჩვენ ჯამში ამ მცირე ხნის განმავლობაში 300-ზე მეტი პროექტი განხორციელეთ სხვადასხვა მიმართულებით. ეს არის სასმელი წყები, სარწყავი სისტემები, გზები, ასე ვთქვათ, საბავშვო ბაღები და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი პროექტი გვაქვს, ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ დეტალებში. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ განვლილი 4 წელიწადი განხორციელებული პროექტები, თქვენ გაძლევთ იმის გარანტს, რომ თავმად იყო დარწმუნებული შესაძლებლობებში და უხელმძღვანელებთ, ფიქრობთ, თემს და ქალაქს მიუხედავად მათი განსხვავებული საჭიროებებისა? საჭიროება ვერ გეტყვით, რომ არის განსხვავებული. რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურა, რომელიც განვითარდა ისევე ქალაქში, ისე თემში, ერთდროულად განვითარდა ორივე მუნიციპალიტეტში, შესაბამისად გასაკეთებელი ძალიან ბევრია. მე ვფიქრობ, რომ ის დაწყებული პროექტები, რომელიც არის, ნამდვილად უნდა დასრულდეს ყველა პროექტი და საზოგადოებასთან ერთად უნდა მოხდეს შერჩევა იმ პრიორიტეტების, რომელიც ნამდვილად მათ საჭიროება და მის განხორციელებაში საზოგადოების ჩართულობაზე. ბატონო ვაჟა, განსხვავებით ბატონის აზესგან, თქვენ წლების განმავლობაში საგამოძიებო უწყებებში მუშაობდით. 2004-დან 12 წლამდე სამცხე-ჯავახეთის პროკურატურაში იყავით სხვადასხვა პოზიციებზე. 2008 წელს რამდენიმე თვით იყავით ახალციხის გამგებელიც. ბოლოს თქვენ ბრძანდებოდით მერვე მოწვევის პარლამენტის წევრი 2012-16 წლებში და მონაწილეობდით გასულ საპარლამენტო არჩევნებში, სადაც პირველი წური მოიგეთ მართველი გუნდის კანდიდატთან დიდი უპირატესობით და მეორე ტურში დამარცხდით. აი, ასეთი კარიერის შემდეგ საგამოძიებო ორგანოები, საქართველოს პარლამენტი, თქვენთვის რატომ გადაწყვიტეთ მიიღოთ ბრძოლა, ჩართულიყავით ამ საარჩევნო ბრძოლაში და რატომ გადაწყვიტეთ იყაროთ კენჭი ახალციხის მერის პოზიციაზე? მადლობთ, მოგესალმებით, მიესალმები რადიო მსმენელს
ერთი პატარა შეცდომა გაიპარა, მე წარმოვადგენი ევროპულ საქართველოს. ა მე ნაციონალურ მეძრობას წარგადგინეთ, გოდის ვხდი მსმენელს და მაყურებელს და თქვენ რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. თვითონ ეს გადაწყვეტილება ეს არ არის ეს მარტო პიროვნული გადაწყვეტილება, რომ მე ჩვენი არ დღეს მომიდა რომ ამ პოზიციაზე კენჭი მეყარა, ეს ასე არის, ეს არის გონდორი გადაწყვეტილება. ამისათვის მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩემ გუნდს ნდობისათვის და იმ ამორჩევლებს, რომელიც ზურგს მიმაგრებს ჩემ ხარდამჭერებს პირველ რიგში. რაც შეეხება გადამწყვეტი პოზიცია, რაც მაინც მე მეხება და მე მივიღე გადაწყვეტილება რომ ამ პოზიციაზე კენჭი მეყარა, ფიქრობ რომ თქვენ სწორად შენიშნეთ. მე მუშაობდი ამ პოზიციაზე 2010 წელს რამოდენიმე თვე, სერიოზული ხედები ქონდა, გეგმები ქონდა, დაიწყეთ ქალაქის აღმშენებლობა სოფლების, ფაქტიურად საამისოთ შევიძინეთ ტექნიკა და მობილიზაცია გავაკეთეთ ძალების და მოხდა ისე რომ მე შევიცვალე თანამდებობა და ეს ჩემს მიერ დაწყებული ეს ხედები, ეს პროექტები ჩემს მიერ უშუალოდ, რასაც მე ფიქრობდი ბოლომდე არ იქნება მიყვანილი და მინდა რომ ეხლა მომეცეს შანსი რომ ის პროექტები, რომელიც უფრო აქტუალური გახდა, კონკრეტულად მე თვითონ ვისაუბრებ, რას ვაპირებ, როგორ ვაპირებ და ამ ყველაფერზე მინდა რომ შანსი მომეცეს, რომ 4 წელიწადში ეს ჩემს მიერ დაწყებული პროექტები ბოლომდე მიიღონ. გასაგებია. ბატონმა ზაზა მახსენა ქალაქის და თემის გაყოფა, შეერთება და ასე შემდეგ. დაუცილებლად მინდა რომ ამ თემას შევეხოთ და ორივე თქვენგანს მინდა გკითხოთ. როგორია თქვენი პოზიცია, ბატონმა ზაზა, მოდი თქვენგან დავიწყოთ ქალაქისა და თემის გაერთიანების შესახებ. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ეს ხელისუფლების დეცენტრალიზაციის გზაზე ერთგვარი შეფერხება? Ну, там из дрозе როცა ხდებოდა ეს გაყოფა. ჩვენი გუნდი, ჩვენი პოლიტიკური გუნდი ამას აპროტესტებდა, ვინაიდან ეს დაკავშირებული იყო გარკვეულ ხარჯებთან და მართლაც ასე გაწეული იქნა გარკვეული ხარჯები, შენობა ნაგებობების რემონტები, გაყოფა ორი სუბიექტის და აქედან გამომდინარე არ იყო მართებული რომ მაინცდამაინც ეს ასე დასრულებული იყო, მაგრამ ეხლა როცა ეს ყველაფერი შესრულებულია, ხო და ეხლა ეს უბრუნდებით ის საწყის ხო არც ეს მიმაჩნია სწორად, იმიტომ რომ ხარჯი ყველაფერი გაწეულია და ასე ექსპერიმენტებისათვის ფულის ხარჯვა და გადაყრა ჩვენ არ აღვაქვს იმის ფუფუნება რომ ექსპერიმენტებისათვის ფული ხარჯვა. თავი რომ დავანებოთ ფინანსების არაეფექტურობას. მაგრამ ფიქრობ რომ თუ ექნება სწორი მიმართულება, სწორი მმართველობა, ეს ხელს არ შეუშლის რაიონის განვითარებას, თუმცა დამოუკიდებელ დამოუკიდებლად არსებობა გაცილებით მეტ შანს მიცემდა თითოეულ ქალაქსაც და სოფელსაც. დიდი მადლობა ბატონო ზაზა, თქვენი პოზიცია ძალიან საინტერესოა, თქვენ ახსენეთ საუბარში რომ თავის დროზე ძალიან კარგი იყო და ამან თავისი შედეგი გამოიღო კიდეც ისმისაც ის რომ ქალაქი და თემი ცალცალკე ვითარდება და ცალცალკე ბიუჯეტი ქონდა. თქვენი გადასახედიდან თქვენ იყავით პირველი გამგებელი ვინც აი ასე ცალკე გამოყოფილ თემს ხელმძღვანელობდა და ძალიან კარგად იცით შედეგებიც, შეგიძლიათ ეს ციფრებით დაასაბუთოთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა გაერთიანებულიყო თუ არა ისევ თემი და ქალაქი და ეს რეალურად მიგვიყვანს თუ არა დეცენტრალიზაციამდე თუ ჩვენ დავბრუნდით უკან წარსულში? ნამდვილად მე ვახსენე რომ 2014 წელს მართლაც მნიშვნელოვანი იყო ამ გადაწყვეტილების მიღება, გაყოფილიყო ქალაქი და თემი ახალციხის მუნიციპალიტეტებისათვის, რამდენადაც მნიშვნელოვნად მიეცა საშუალება როგორც ქალაქის დასახლებას, ისე ჩვენ სოფლებს ახალციხის განვითარებულიყო ინფრასტრუქტურა და ინფრასტრუქტურის განვითარება მოხსენებად ძირითადად დამოკიდებული არის იმ ბიუჯეტზე, რომელიც ბიუჯეტდაც იმართება მუნიციპალიტეტი. 2013 წელს, მივიდა თქვა 2014 წელს გაყოფამდე მუნიციპალიტეტი ჯამში, ორივე მუნიციპალიტეტის 7 მილიონი იყო დაახლოებით, აქედან 3 მილიონი 300 ათასი შეხვდა თემს, თემის მუნიციპალიტეტს, რაც უკვე დღეს უკვე თითქმის 5 ჯერ არის გაზრდილი. და სწორედაც იმ სწორმა მიდგომებმა მოგცა ჩვენ საშუალება, რომ აღვირიცხა თითოეული მიწისნაკვეთი, თითოეული ქონება. მე მინდა გითხრათ, რომ არც ერთი თემის დასახლებაში, არც ერთი შენობა და ნაგებობა, რომელიც იყო და ფლობდა მუნიციპალიტეტი, თითქმის არ იყო რეგისტრირებული. ამის შესაბამისად არ იყო მუნიციპალიტეტის ბალანსზე? დიახ, შესაბამისად უამრავი საწარმოები მიწა, რომელიც კომერციული ფართები იყო ასე შემთხვევაში არ იყო რეგისტრირებული და შესაბამისად ჩვენმა მიდგომებმა იმ მართველი გუნდის სწორმა გადაწყვეტილებამ და შესაბამის ცვლილებებმა საგადასხო კოდექსში და სხვა ასე ვთქვათ შესაბამის აქტებში სწორედაც გამოიწვია ის, რომ მოხდა ბიუჯეტის გაზრდა. რამ
რამაც მოგცა საშუალება საკმაოდ ბევრი პროექტი განხორციელებინა. ეს აისახება როგორც გზების სასმელი წყლების დახვით 52 კილომეტრი გზა დავაგეთ ჩვენ სულ აი ამ პერიოდის განმავლობაში. 2014 წლიდან დღემდე. ახლა რა იქნება, როდესაც ერთიანდება თემი და ქალაქი და აღარ გვექნება ცალცალკე ბიუჯეტები? 8 საბავშვო ბაღიდან უკვე 11 საბავშვო ბაღი. ასევე პარალელიზმში განვითარდა ქალაქიც. აქ მარტო არ ვიტყვით რომ თემი განვითარდა, ქალაქში თითქმის ყველა ქუჩა დაგებულია, მიმდინარეობს მოგეხსენებათ, ყველა ვხედავთ ქალაქში სკვერების, პარკების და მიმდებარე ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციები. ამ შემთხვევაში მოხდება ისევ და ისევ მართულმა გუნდმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ბიუჯეტების შემცირება არ მოხდება, როგორც ადგილობრივი შემოსავლების, ისევე ცენტრალური ბიუჯეტიდან და რეგფონდებიდან გამოყული თანხები, რაც წლების მანძილზე გამოიყოფოდა ორივე მუნიციპალიტეტისათვის, ეს გაერთიანდება და მოხდება ერთი მთლიანი ბიუჯეტი. ეს იქნება დაახლოებით 25 მილიონზე მეტი საკმაოდ, და ასეთი ბიუჯეტი რეგიონში ნამდვილად არავის არ აქვს და ბევრს ალბათ მუნიციპალიტეტსაც ძალიან ბევრი გაკეთების საშუალება აქვს. ერთი მინდა ვერ დაგეთანხმებით, ყველა ქუჩა დაგებულია, არის ქალაქში დაჩენილი შიდა ქუჩები, სადაც ჯერ კიდევ ეს სამუშაოები არ დაწყებულა ან არ არის დასრულებული, სოფლების ნაწილში რჩება ინფრასტრუქტურული პრობლემა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ გაერთიანების მიუხედავად ბიუჯეტი იმდენად მოცულობითი იქნება, რომ არ მოაკლდება არც ქალაქს და არც სოფლებს? არაფერი საინტერესო ამას მომავალი გვიჩვენებს. აქვე მინდა კითხოთ, რადგან თვითმმართველობის რეფორმაზე ვსაუბრობთ, თქვენ რა დადებები და რა ხედვები გაქვთ იმისათვის, რომ თვითმმართველობა გაცილებით ეფექტური გახდეს? ეფექტური, ანგარიშვალდებული, უფრო გამჭვირვალე, უფრო მაღალი იყოს მოქალაქეების ჩართულობა? თქვენ თვითმმართველობაში მოგიწევთ შემდეგი 4 წელიწადის საქმიანობა და ამ კუთხით როგორია თქვენი სტრატეგია, ბატონო ვაჟაგისმეთ? მადლობთ. ჩვენ ფიქრობთ, რომ პირველ რიგში უნდა მოევლოს ბიუროკრატიული აპარატის პრობლემას. ეს ბარიერი რას დადარარიან? ჩვენთან ახალციხე ისეთი ქალაქია, მე ამას წინათ მომიწია ემედის ეთერში ძალიან მოკლე სადღაც 9:30-იანი გამოსვლა და ჩემი აზრი ფაქტიურად ვერ დავასრულე კი არა, ვერ დავიწყე, თითქმის ისეთი მოკლე იყო ეს პერიოდი. და აქედან მინდა რომ თქვა, ახალციხე არის, ახალციხე შეუძლია რომ კონკურენცია გაუწიოს ძალიან დიდ ქალაქებს საქართველოში და იყოს მეორე, მესამე ქალაქი საქართველოში თავისი შემოსავლებით, თვითონ ოჯახზე, თავისი ეკონომიკით, ინფრასტრუქტურით, ტურიზმით და ყველაფრით და ყველაფრით. ჩვენ ამ ცნობებს ვილაპარაკებთ ამ ეხლა რას გულისხმობ ბიუროკრატიულ არიან ადამიანები, რომ აქვს რომლებსაც აქვთ სერიოზული ინიციატივები, უნდათ ბიზნესი წამოწყება, მაგრამ აწყდებიან სხვადასხვა სიძნელეებს. ეხლა ეს არ არის დასამალებო, ეს კონკრეტულად შეიძლება ხელმძღვანელი პირი ამაზე არ იყოს მოწოდებული და სიძნელეებში არის ადამიანი, არაერთი კონკრეტული მაგალითის მოტანა შეიძლება, უნდა ვიღაცას თქვათ, აი მიწის საკრებულოს მეშვეობით მიწის დაკანონება აღიარება, აი კანონის სრულ ჩარჩოებში ჯდება, არანაირი წინადადება არ არის საკა და ეს ადამიანი დადის თვეობით წლებით, ამ უნდა გადაიხადოს ბიუჯეტი ფული, ესეთის უნდა უბრალოდ ცნობის ასაღებად უწევთ ხოლმე. ეს ადამიანი მოდიან ჩემთან, მოდიოდნენ ჩემთან მაშინ როცა პარლამენტში მუშაობდი და ეხლაც მოდიან ჩემთან და სხვადასხვა სახის დახმარებას ითხოვენ და ასეთი პროექტების შეფერხება და შენელება იწვევს ადამიანებს ხალის უკარგავს. გარდა ბიუროკრატიული ბარიერებისა, რაც უნდა აღმოიფხვრათ, რასაც თქვენ საუბრობთ, გარდა ამისა, თვითმმართველობის მუშაობის ეფექტიანობის გაზრდა რა გზებით შეიძლება? მოქალაქეთა ჩართულობის ამაღლება თვითმმართველობის მუშაობაში. ჩვენ ვიცით, როგორი დაბალია მათი მონაწილეობა, ხო? არ დადიან საკრებულოს ხდომები, ძალიან დაბალია. რა თქმა უნდა, რაც გინდა, თვითეული პროექტი უნდა განხორციელდეს, მიუხედავად იმისა, რომ ხელმძღვანელ პირებს გააჩნიათ დიდი გამოცდილება, ხედვა თვითონ ყველა ახალციხეში გაზრდილია და აქ მუშაობდა და იციან სადრა, მაგრამ მოსახლეობის, თითოეული სოფლის მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე უნდა მოხდეს ამა თუ იმ პროექტების განხორციელება. რა უჭის პირველ რიგში ქალაქს? რას მივანიჭო თქო პრიორიტეტი? ეხლა არა ვარ ჩვენ ისეთი, რომ რაღაცა მილიარდები იყოს ბიუჯეტში. ასეულს გარკვეული თანხა და ამ თანხას შეიძლება ჩავეტიოთ, ხო? ჩვენ და ამ თანხის განკარგვა მთავარია, როგორ გამოიყენებ ქალაქა თუ სოფლად და მოსახლეობის ჩართულობით უნდა გადაზდეს ეს. მე ფიქრობ ახლა მაგალითად, რომ აი სოფლის მეურნეობის ეს პროგრამა, სახელმწიფო პროგრამა, რომელიც იყო, ის პარლამენტში ვთქვი. სოფლის მხარდაჭერის პროგრამა. ეს იყო წყალში გადაყრილი ფული და ეს ურიკები და მოტოხერხები ფაქტიურად ზოგი გაფუჭა დაიმთრო და ის ამით შეიძლებოდა პარლამენტში როცა მუშაობდი წარმოადგენა სოფლის მეურნეობის მინისტრის ანგარიში, 2 წლის ანგარიში და სამცხე ჯავახეთის გვერდს რომ გავეცანით, იქ იყო 29 მილიონი ლარი იყო დახარჯული სამცხე ჯავახეთის ამ ხუთ რაიონზე და ფაქტიურად
გაუცებული დარჩი, რომ 29 მილიონი ჩვენ წილად 5-6 მილიონი დამატებით რომ მიგვეღო და რამდენი აი რაღაც გაკეთება შეიძლება. მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი მინდა გითხრათ, მე გასულ კვირას მუშაობდი ამ თემაზე. ექსპერტები ფიქრობენ, რომ ეს პროგრამა მიუხედავად მისი ხარვეზებისა და მიუხედავად იმისა, რომ ხშირად არამდგრადი პროექტები ხორციელდებოდა, ეს იყო პირდაპირ დემოკრატიის ერთადერთი ფორმა. საუბარია იმაზე, რომ ეს იყო ერთადერთი პროგრამა, რომელიც მოქალაქეებს აძლევდა საშუალებას თვითონ გადაეწყვიტათ უნდა გაკეთებულიყო. მოქალაქეთა მონაწილეობის ყველა 6 ფორმიდან, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია კოდექსში, ყველა დანარჩენი არის ირიბი მონაწილეობის, მათ შეუძლიათ აზრი გამოთქვან, პეტიცია შეიტანონ და ეს იყო ერთადერთი ფორმა, როცა უშუალოდ თავად წყვეტდნენ და მხოლოდ ამიტომ ქონდა ამ პროგრამის ღირებულება. ასეთი ექსპერტების მოსაზრება ჩვენ ვერ გავყვებით ამ პროგრამას. ჩვენ არ არის ექსპერტები, უბრალოდ ბატონო ზაზას მადლობა, ბატონო მაჟა, ბატონო ზაზა, თქვენთან მაქვს იგივე კითხვა, თქვენ რა სტრატეგია გაქვთ თვითმართველობის მუშაობის ეფექტიანობის გასაზრდელად, მოქალაქეთა ჩართულობის გასაუმჯობესებლად? ბატონო, მოახსენეთ, მადლობთ კითხვისთვის. ნამდვილად მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ 2015 წლიდან აქტიურად ჩართულია ჩვენი საზოგადოება იმ პროექტების და პრიორიტეტების შერჩევაში, რომელიც ნამდვილად ხორციელდება ჩვენს მუნიციპალიტეტში და დაგეგმილია. ჩვენ სამწლიანი გეგმა გვაქვს, რომელიც მოსახლეობის შეხვედრებთან, ეს არის საერთო კრებები, პეტიციები, ასევე ჩვენ ყავს მხარდაჭერთა საბჭო, რომელიც აქტიურად მუშაობს მუნიციპალიტეტებთან, ჩვენთან საბჭოებთან და რომელთაც ჩვენ ვადგენთ სამწლიან გეგმას და პრიორიტეტების შესაბამისად ხორციელდება თითოეულ პროექტი. მე არ მახსენდება არც ერთი სოფელი, სადაც რაიმე აქტივობა არ იყოს, ეს გზა არის წყალია, ინფრასტრუქტურა. ასევე მე მინდა ვთქვა, რომ დღევანდელი ის დემოკრატიული ხედვები, რომელიც ჩვენს მთავრობას და ნამდვილად ჩვენს გუნდს და ჩვენს პარტიას აქვს, მართლაც აძლევს საშუალებას ბიზნესის განვითარებას. ბიზნესი დღეს მდგომარეობით სრულიად თავისუფალია და მე როგორც ყოფილ ბიზნესმენს საკმაოდ აი ასეთი სფერო რო ყოფილიყო ბიზნეს ატმოსფერო, ნამდვილად ძალიან ბევრი ბიზნესი განვითარდებოდა და სწორედაც ახლა ვითარდება. შეიძლება ფაქტორები ნამდვილად არ არის, უამრავი ადამიანი ახალი საწარმოებით ფუძდება, ჩვენთან იხსნება, ჩვენ გვაქვს მრავალი ყვილხარაგის ქარხანა გაიხსნა, საშრუბი გაიხსნა, ფრიც ქარხანა გაიხსნა და ძალიან ბევრი ინვესტორი გიკავშირდება, განსაკუთრებით მიმზიდველი გახდა მაღალმთიანი სოფლები, რომელიც ჩვენ მომთავრობა მიიღო გადაწყვეტილება და სტატუსიონი წარსულებს და შესაბამისად ინვესტიციის ჩადების დიდი პერსპექტივა აქვს. გასაგებია. ვერ გავყვებით ამ კითხვებს, თუმცა კითხვები ამ პროგრამებთან და ამ ბიზნესებთან დაკავშირებით, იგივე საწარმოებთან, რაც თქვენ ახსენეთ, არსებობს არაერთი ასეთი საწარმო გაჩერებულია სამწუხაროდ და არამოქმედებულად და მნიშვნელოვანია, რომ ამ საწარმოებში კერძო ინვესტიციის გარდა იყოს სხვადასხვა პროგრამებით და სხვადასხვა დონორების ფულით ჩადებული სხვა გადაცემის თემა. ჩვენ ნაწილობრივ შევეხეთ ფინანსებს, ეკონომიკას და ძალიან მოკლედ მინდა, ჩვენ არ გვაძლევთ დრო საშუალებას ცელი საუბრის. საიდან უნდა გაიზარდოს ახალციხის ბიუჯეტი, რა პოტენციალი გააჩნია მას, რომ ბიუჯეტი გაცილებით, ახსენე ბატონმა ზაზამ, რომ წინა წლებთან შედარებით ხუთჯერ გაზრდილია დაახლოებით, მაგრამ საიდან შეგვიძლია მოვიძიოთ დამატებითი შემოსავლები ახალციხის ბიუჯეტში და რა მთავარი მიმართულებით უნდა განვითარდეს ახალციხე, ბატონო ვაჟაბისმეთ? ძირითადად ბიუჯეტი, ადგილობრივი ბიუჯეტი, ძირითადად ცენტრალური ბიუჯეტიდან ივსება, მაგრამ ადგილობრივი შემოსავლები ადგილზე საკმაოდ თავისი ადგილი უნდა მიუჩინოთ ადგილობრივ შემოსავლებს და კიდევ დაუბრუნდებდი ამ ბიუროკრატიულ ბარიერებს. არსებობს არასწორი ხედვები, არასწორი მიმართულებები, აი თუნდაც საკრებულოს მიერ საიჯარო თანხების გაძვერება, ეს ყველაფერი ეს იწვევს ადამიანებს ხალის უკარგავს, რომ თქვათ არის არაერთი ფაქტი, რომ ადამიანებმა იჯარები და საკუთრებებიც მიატოვა იმის გამო, რომ ისეთი გადასახადები იყო, რომ მათ ფაქტიურად ხარჯებს ვერ აუდიოდნენ. აი გადასახადების შემცირებით ვაპირებთ პრივატიზაციის მუნიციპალიტეტის ქონებაზე, თუ რამე ასეულ ქონების პრივატიზებით შეიძლება ადგილობრივი თქვათ ბიუჯეტი შეივსოს. ეხლა ვინმე რომ მოიტანოს კონკრეტული ინიციატივა, ეხლა ეს არ არის დასამალი, დაიწყებენ იმას ეხლა რისთვის უნდა, რატო უნდა რაღაცა და პრივატიზაცია რო გააკეთოს მუნიციპალიტეტის ქონების, მთელი წელიწადზე დაჭირდება იმისათვის, რომ ამას მიაღწიოს და ეს ყველაფერი აფერხებს შემოსავლებს. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ამ დაგვარი ბარიერები და ბიუროკრატიული უნდა გამოქმედეს, რომ მეტი კერძო ინვესტიცია გაჩნდეს და მეტი კერძო სიტყვა მოიტანა და არ მინდა რომ გამორჩეს ეს, რომ ჩემი გამარჯვების შემთხვევაში მე ფიქრობ თვითონ აპარატში
ერთი ორი ადამიანის штаტი ესეთი გამოგოთ რომელიც იქნება ლობისტი თითოეული მოქალაქის რომ ისე კი არ უთხას რაღაცა მიუგოს სტადი და ეს უდავ დოკუმენტები შეაგროვო თვითონ გაუძღოს თვითონ მიყვეს იუსტიციის სახლში თვითონ წაყვეს თვითონ ყველაფერში მიიღოს მონაწილეობა უშუალოდ ამ იურისტმა და ეს ადამიანი რომელიც ამ ადამიანს რომელსაც გააჩნია გარკვეული ინიციატივა თავისი ინიციატივა ფაქტიურად იოლ ფარგლებში გადასულ არ იყოს აქეთ იქ მემული და ბარიერების მსხვერპლი არ გახდეს და ბოლოს ჩაიქნოს ხელი და თქვას ასეთ რამეს ვაპირებ და აი ოპერატიულად რო გადაცდეს ოპერატიულად და ჩქარა აი ექსპერიმენტი რო ჩაატარო უბრალოდ განცხადება დაწეროს ერთ-ერთმა სოფლის მოსახლემ რომ უნდა სიტყვაზე პატარა რაღაცა მშენებლობის დაწყება და დაწეროს განცხადება რომ გთხოვთ გამომიხეთ ეს 5 თუ 10 კილომეტრი სამასალი მერქანი ხო დაწუნებული ვარ ეს განცხადება ივლის და 2-3 წელიწადი შეიძლება ასეთი ამას მე კონკრეტულად ჩავაბარებ ჩემ თანამშრომელს და ვეთქვი რომ ამ ადამიანმა რაღაც ერთკვირაში თუ ორკვირაში თუ შემჩნეულ ვადაში უნდა მოახდინოს ამ ხემასალის ტყიდან გამოტანა და თავისი სამშენებლო სამუშაოების ჩატარება. აი ეს აძლევს სტიმულს ამ ადამიანებს და არა ის რომ წადი და სადღაც მონახე იქ მივა, ყველა ახლა კანონში ვერ ერკვევა, ყველაზე იურიდიული განათლება არ აქვს და ამისათვის ჩვენ დახმარება უნდა მოვუჩინოთ თვითონ მოქალაქეს რომ ასეთი ინიციატივა. ბატონო ზაზა, ისმენთ. კი ბატონო, მადლობთ. მე ვერ დავითანხმება დონეჟას იმაში რომ ნამდვილად ბიუროკრატიზმია როგორც სახელმწიფოში ისე საქართველოში ასეთი დემოკრატიულ ფონზე რომელიც ჩვენი ქვეყანა ვითარდება ნამდვილად მისაბაძია სხვა ქვეყნებისათვისაც ახლა რასაც ბატონო ბანებში ბაჟებს ბანებში ჩვენ გავზარდოთ ბიუჯეტი უნდა გაიზარდოს რა თქმა უნდა წარმოების განვითარებით ჩვენ ახლა მე მოგახსენებთ რომ ჩვენ 53 კილომეტრი გზა დავაკეთ 53 კილომეტრი გზა შესაბამისად ინერტული მასალა ჭირდებოდა შესაბამის წიაღის გადასახადი რომელიც ბიუჯეტში აისახება ადგილობრივი შემოსავლების სწორედ აქ არის ის შემოსავლები რომელიც ის გესის მშენებლობა რომელიც ამ წუთში მიმდინარეობს და დაახლოებით 2019 წელს უნდა დასრულდეს დაახლოებით 5 მილიონს დამატებით შემოსავალს მოუტოს კონების გადასახადის სახით. აი ამ მართულებით უნდა ჩვენ განავითაროთ ჩვენი შემოსავლები და შესაბამისად უნდა ხდებოდეს როგორც ადგილობრივი ისე ცენტრალიზებული. ჩვენ ახალციხის მუნიციპალი დღეს ტრანსფერით აღარ არის საკუთარი შემოსავლების ხაზია და 215 მილიონი აქვს დღეს ბიუჯეტი. ხაზად ბატონო ვაჟა განებს რომ მუნიციპალის ქონების გავყიდოთ. რომელი ქონება უნდა გავყიდოთ მუნიციპალიტეტს? რა ქონება აქვს ბატონო ვაჟა? მე აქ უბრალოდ გამომწვა ეს ფურცელი და შემიძლია თქვენს გადახედოთ ის შენობები რომელიც ნამდვილად მილიონებით გადაიყიდა ამ პერიოდში როცა თქვენ ხელმძღვანელობდით მუნიციპალიტეტს ნუ მხარეს ყოველ შემთხვევაში და ასეთი ამ ბიზნესი და ასეთი გაყიდული შემოსავლებით ჩვენ ბიუჯეტს ვერ გავზდით. ეს ნაცნობი ორგანიზაციები იყო თქვენს რომელსაც იცნობთ და თითოეულ სოფელში დაგრეული კლუბები. ანუ ცხოვრობთ უცეთ რაბათი შენდებოდა აწყურში და რამდენიმე სოფელში ძველი შენობები რომლებიც მართლა მიიღეს. ეს არის ბიუროკრატიზმი და რომელი ბიუროკრატიზმი საუბრობთ, როცა ბიზნესი იყო ასეთი ასე ვთქვათ დათრუნგული და იმ ადამიანებს აგეს სიამოვს, ვინც არ იცის ეს შენობები სად იყო და რომელი შენობა იყიდეს და ამით აღვშენეთ. კარგი რაბათი აღვშენეთ, ნამდვილად მისასალმებელია, მაგრამ ამგზით რო ბიუჯეტი გავზარდოთ და მუნიციპალიტეტს რა ქონება აქვს, აი ერთი ფაქტი იქნება დამისახელოთ, რომელი ქონება შეიძლება გავყიდოთ. ჩვენ სოფლის და სამწუხაროა რომ ჩვენ დავიწყეთ სოფლის ახლების შენებლობა და სადაც კი ძველი კლუბები იყო, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციული შენობები, თითქმის ყველას რეაბილიტაცია ჩაუტარდა. ნუ სოფლის ახლი აქ არის ნაწილობრივ სხვადასხვა ფუნქციები დაიტვირთა. ამბულატორია. აქ მინდა კითხოთ ამ სოფლის ახლს. არა, არის მარტო სოფლებზე საუბარია, ქალაქის კონდაც შეიძლება მოძებული იქნას. ხო, კი ბატონო, არა, პრივატიზაციას არც ახლა არ უდგას ხელგრატულ რა კონკრეტულად. ასეთი მეთოდით რომ კაცს მარიცოდეს რა და ამით ბიუჯეტის შევავსოთ, ეს ნამდვილად არ არის ჩვენი მთავრობის, ჩვენი ხელისუფლების ხედვა რომ ასეთი გზით ჩვენ ბიუჯეტი შევავსოთ. ჩვენ შრომით ბიზნესს უნდა შევუწყოთ ხელი, განვითარდეს უნდა ბიზნესი და ბიზნესი თავის შემოსავალს, თავის შემოსავალს შემოიტანს, როგორც ადგილობრივი ბიუჯეტის, ისე ცენტრალურის. ის პროექტები რომელიც დაგვაჟანებს შენობების თემა ყოველთვის ძალიან აქტუალურია. კონკრეტულად ჩვენ მე დემორჩილები რომ თქვენ პროგრამას რო არ მინდა რომ გავცდეთ და დრო არ აღვდოთ ყველაფერი, მაგრამ თუ ესე მოიტანა, დავასახელებ კონკრეტულ მაგალითს. ბატონო ზა თქვენ ძალიან კარგად მოგესწენებათ. აიღოთ ერთი მაგალითი, რომ ვახტანგ ზაქროშვილი ცხოვრობს ვალეში, ფლობს მიწისნაკვეთს 20-30 წელიწადიან თლიანად და აკმაყოფილებს მოთხოვნილებებს, რომ მისი ქონება აღიარებული იქნეს, რომელიც ბიუჯეტში იხდეს 15000 ლარამდე თუ 8000-დან 12-ამდე აღარ მახსოვს ზუსტად, მაგრამ ეს წლების მანძილზე ეს ადამიანი გადის თქვენთანაც იყო, ჩემთანაც იყო და ეს ადამიანი აგრძელებს ამ მიწისნაკვეთის ფლობას ჩაოლებრივად, მაგრამ ის 12 და 15000 ბიუჯეტში არ შევიდა.
მოსესიანი გეორგოსოფეს შვილიში. ფლობს მიწის ნაკვეს სლემის მანდილზე უნდა აღიარება ცნობა არ მისცა სოფლის წმინდებულმა იმის გამო, რომ ცნობა უბრალოდ საკრებულოს შეეტანა. ბოლოს იძულებული გახდი მის პარლამენტის წევრი და მივიდა ცნობა, რომ ეს ადამიანი ნამდვილად ფლობს. ამ ადამიანსაც ცნობა რომ შეიტანოს 15,000, 18,000 ლარი. მიწის ნაკვეთია. რამეა განთავსებული ზეთ? უკანონოდ და უკანონოდ ფლობის მიწის ნაკვეთს თქვენ იურისტი მზადდებით, ბატონო, რომ ამათ მოხსენდებათ, მოგესმებათ, რომ მიწის აღიარების კომისია, რომელიც ფუნქციონირებს მუნიციპალიტეტთან და შეგონილია რეგულაციას არ გაუძლებთ. ბატონო, თქვენ რეგულაციას კარგად მოხსოვთ, თქვენი ცნობაც, რომელიც მე გაეცით და კარგად გაშვით. პირადად მე შევისწავლე ეს საკითხი. მიმდებარე, ანუ კანონმდებლობაში რა არის? აღიარებას უნდა მოხდეს, რომ უნერგეს მოსაზღურე ერთი ნაკვეთი შემონაგებობა. როგორ ფიქრობთ, რა მდგომარეობა გვაქვს ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციის კუთხით და თქვენი სტრატეგია როგორია, ბატონო ვაჟა, თქვენ მინდა მიპასუხოთ, რა არის მთავარი პრობლემა, მთავარი გამოწვევები ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციის გზაზე და რა მთავარი ნაბიჯებია გადასადგმელი ინტეგრაციული პროცესების გასაუმჯობესებლად? ძალიან მთხოვთ, იქნებ მოკლედ მიპასუხოთ, დრო გვეწურება გადაწყვეტილებას. ისინი ეს ადამიანები საქართველოს მოქალაქეები არიან და თავი უნდა იგრძნონ როგორც სრულუფლებიანი საქართველოს მოქალაქე და ესეთი რა არის საჭირო ამისთვის რომ იგრძნონ თავი ინტეგრაცია თვითონ ჩართულობა სახელმწიფოს მართვაში ყველა საქმიანობაში ყველა სიკეთებით სარგებლობაში და ასეთ ხელშეწყობაში ახლა განსაკუთრებულს ახლა ამ ადამიანებისათვის ჩვენ არაფერს არ ვითხოვ და არც მოვითხოვ და ვერ შევასრულებთ მაგრამ ჩვეულებრივ სრულუფლებიან მოქალაქეები უნდა იყვნენ და არავინ არ საუბრობთ რომ დღეს ჩვენ ფაქტობრივად ძალიან ცოტა ყავს თვითმმართველობის ორგანოებში სომეხი ეროვნების საჯარო მოხელე მაგალითად გუბერნიაში გასუწლებში ყავდა მოადგილე სომეხი ეროვნების ბოლო წლებია ამ კუთხით თუ გავაანალიზებთ მათი ჩართულობა ძალიან ნაკლებია კი ნაკლებია და ფაქტიურად მე ვიტყოდი რომ თითქმის ნახევარი არა, მაგრამ მართლმადლები ცხოვრობს ეთნიკური უმცირესობა ახალციხის რაიონში და გარკვეულწილად მათი ჩართულობა ნუ არ არის თანბეჭდები ისეთი და ამას ხელი უნდა შეეწყოს. მე მიხარია, რომ არაერთი სტუდენტი თბილისის და ახალციხის უნივერსიტეტებში სწავლობს და ალბათ ეს ახალი ნაკადი წამოვა. პირადად მე მივესალმები ასეთ ფაქტზე ხელ შეუწყო თუ ამის შესაძლებლობა მქონდა, რომ ეს ადამიანები დასაქმდნენ და მადლობა. ბატონო ზაზა, რა გჭირდება ინტეგრაციული პროცესების გასაუმჯობესებლად? მადლობთ. ნამდვილად დაწყებულია პროცედურა ინტეგრაციის, რაც გამოიხატება ქართული ენის შესწავლის ასე ვთქვათ კურსები, რომელიც ჟვანიეს სკოლა ახორციელებდა წლების მანძილზე, როგორც ჩვენ მხარეში, ისევე ჩვენს მუნიციპალიტეტში, ასევე ქართული ეროვნული მასწავლებლები, რომელიც სახელმწიფო მხრიდან ფინანსდებოდა და ყველა სკოლაში, თითქმის ყველა სოფელში არიან, სწორედ მართალიბზანა ბატონო ვაჟა, დღეს უკვე ახალციხის უნივერსიტეტში და არა მარტო ახალციხის უნივერსიტეტში უამრავი სტუდენტი ყავს ჩვენ სომეხი ეროვნების, რომლებიც საუბრობენ უკვე კარგად ქართულ ენაზე და უცხებებში რატო ვერ ხედავდით იმიტომ რომ ადამიანებმა ვისაც აქვს ძირთად სომხურ მოსახლეობას განათლება აქვს მიღებული ან სომხურ ენაზე ან რუსულ ენაზე და ვიცით რომ საქართველოში არის წარმოება ქართულ ენაზე მათ თვითონ უჭირთ შესაბამისად ჩართვა პროექტებში არიან ძალიან ბევრია ჩვენთან მაგალითად მუნიციპალიტეტში ძალიან ბევრი სომეხი ეროვნების ადამიანი მუშაობდა საქმიანობს საინტერესოა რა პოზიციებზე მუშაობენ ციფრები ხშირად ყველაფერს არ ამბობს თუნდაც ჩემი მოადგილე ლე ბატონ რუბერი საკმაოდ კარგად ფლობს ქართულ ენასაც, სომხურ ენასაც და ასეთი ადამიანები ჩვენ ძალიან ბევრი ყავს დასაქმებული თუნდაც აიქუში მუნიციპალიტეტში ციფრის სამწუხაროდ არ შემიძლია გითხრათ, მაგრამ მთლიანობაში შემიძლია დაახლოებით 10-15% მაინც არის ჩართული მოსახლეობის. მაგრამ დღეს უკვე ჩვენ გვაქვს იმის ბაზა უკვე კურსდამთავრებულები გვეყოლება უკვე რამდენიმე წელიწადში ქართულ ენობრივი, რომლებიც საკმაოდ კარგი ახალგაზრდები არიან, მე პირადად მქონდა რამდენიმე ეს
შეხვედრა და ისინი უკვე მზად არიან ჩაერთონ როგორც საჯარო სამსახურებში, ისე კერძო სამსახურებში და რა თქმა უნდა ინტეგრაცია მოხდეს ჩვენი ერთობლივად და ჩვენ როგორც ორი მოძმერი ისევე ერთად გავავრცელოთ ჩვენი ქვეყნის აღმშენებლობა და რეპლიკა ეს ნამდვილად არ არის არგუმენტი რომ დღეს არ აქვს კადრები ეთნიკური უმცირესობის არის ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც სამსახურებს კი არ არის დეფიციტი მე მივანიშნე რომ უნივერსიტეტებში ბევრი ახალგაზრდა სწავლობს და სეროზული კადრები შემოედინება მაინც ძალიან მაგრამ ზოგადად დეფიციტი ნამდვილად არ არის საჭირო მათი ციკლში დადგომა და ხელის შეწყობა რომ ისინი და ეს იქნება სტიმულიდან არჩენების ცენტრალური ხელისუფლების ეს არის ეს მიდგომა მგზავსი ტიპის რომ თითქოს ახალციხეში როგორც ასე არ არის კადრი არის თქო არ არის კადრი ადის ახალციხეში და საიდანაც მოყავთ სხვადასხვა ხელმძღვანელ თანამდებობაზე მადლობა რომ მეტრო ეს მერის თანამდებობა არჩევითია თორე იქაც დანიშნავდნენ ალბათ საიდან მიმოზრამეს და აქედან გამომდინარეს მე ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილი გვაქვს წინ და დროში უნდა მოვასწროთ რომ ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის დრო იწურება. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კითხვა მინდა დავსვა რელიგიურ უმცირესობებთან დაკავშირებით. ბოლო 2 წელიწადში 2015-17 წლებში ადგილობრივმა ბიუჯეტმა 100.000 ლარი გამოუყო 9 აპრილზე ეკლესიის დასრულებას, მშენებარე ეკლესიის. როგორ ფიქრობთ, უნდა ფინანსდებოდნენ თუ არა რელიგიური კონფესიები ადგილობრივი ბიუჯეტიდან და ხომ არ ფიქრობთ, რომ მართმედებლური კონფესია სხვებთან შედარებით უპირატეს მდგომარეობაშია ჩაყენებული? ძალიან მოკლედ ისმენთ ბატონო ვაჟა. კი ბატონო, მე მივესალმები აღნიშნულ ვთქვათ გადაწყვეტილებას საკრებულოსი რო დაფინანსდა, იმიტომ რომ შენებარე ეკლესია იყო და ეს უნდა დასრულებული იყო. ეს მოსახლეობის თვითონ მრევლის ჩვენი მაცხოვ ახალციხელების თვითონ აი როგორ გამოკითხა რომ ჩაგეტარებინა ხო ალბათ 80% იტყოდა რომ ეს ასე უნდა მომხდარიყო და უფრო მეტი გამეკეთა მე რო ვიყავი გამგებელი მაშინ სულაც 300.000 ლარი დავაფინანსე ამ აღლების სახელობის ეკლესია. მაგრამ რამდენად ასე თანაბარი ხელმისაწვდომობა აქვს სხვა კონფესიებს მაგალითად სამხურ სამოციქულო ეკლესიას რომელიც ასევე ითხოვდა ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსებს? ეს ქალაქის ბიუჯეტს ეხება და ძალიან კარგი იქნებოდა რომ თქვა და ქალაქის მერი ყოლოდა რომელიც უფრო გაგცემდა ამაზე პასუხს, მაგრამ პრაქტიკა იყო ეგეთი რომ მაგალითად ვერ მიიღო თანხა სამხურმა კონფესიამ, მიიღო ორჯერ ბოლო წლებში ბიუჯეტიდან ადგილობრივმა მართმადებლურმა ეკლესიამ. ამაზე მაქვს აქცენტი? რამდენად თანაბარპირობებში არიან? ნუ, უცნაურად მოხდეს თანაბარპირობებში უნდა იქნეს ჩატენებული ყველა რელიგია, მაგრამ ეხლა იმ მასშტაბებით, ეს მასშტაბებით გათვალისწინებული უნდა იქნეს. ეხლა ვერ ვთქვი რომ რახან იქ 300 თუ 100.000 ლარი დაფინანსდა და იქაც ესე მოხდა რომ გარკვეულწილად არათანაბარი შესაძლოა ერთ კონფესიას მიხედვით უფრო მეტი ვიდრე მეორეს? ა თვითონ უნდა ყველაფერს გამოცახლა, მაინც უმრავლესობა თუ ვიტყვი, ეხლა მართლმადებელი აღსარებლობის მოქალაქეები ცხოვრობენ, უფრო ეხლა ეკლესიაში ტევა არ არის, თქვა ამაღლების სახელობის ეკლესიაში რაბათის და ეხლა გარკვეულწილად ეკლესიაში. ხო, რაიქით კარახტება მაგალითად კათოლიკურ ტაძარში ან სომხურ ტაძრებში? ასევე არ არის ტევა, როდესაც დღესასწაულებია? ყოველ შემთხვევაში მე არა ვარ წინააღმდეგი რომ სახელმწიფო მუნიციპალიტეტმა ხელი შეუწყოს ყველა რელიგიას რომ თანაბარად განათავდეს. ბატონო ზაზა, იგივე კითხვა. მე მადლობთ, მოგახსენებთ. ჩემთვის სარწმუნოება ან მართლმადიდებლობა ამ შემთხვევაში ქრისტიანობას გავამახვილებდი ყურადღებას. ქრისტიანობა და საქართველო ყოველთვის ერთად იყო და ეს სწორედაც ამ რწმენამ გადაარჩინა ჩვენი ქვეყანა წლების მანძილზე. როგორც სამშობლოსათვის, ისე სარწმუნოებისათვის ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი ასე ვთქვათ დიდი წინაპრები და არა მარტო ჩვენი იმ უმცირესობის წარმომადგენლები, რომელიც ცხოვრობენ ჩვენს მუნიციპალიტეტში, ჩვენ მხარეში, ყოველთვის თავს წირავდნენ სარწმუნოებისათვის და სამშობლოსათვის და სწორედაც მე ფიქრობ რომ ეს ჩემთვის სარწმუნოება და თქვათ ჩვენი ქვეყანა არის გაიგივებული და ყველა ადამიანი ვართ ვალდებული გვერდში დაუდგეთ როგორც ჩვენს ქვეყანას, ჩვენ სამშობლოს. შესაბამისად აქ არის და ყოველთვის გქონდა ჩვენ ამაზე მსჯელობა შესაძლებლობის ფარგლებში, რა თქმა უნდა პროპორციულად თქვათ აღსრულებლობის პროპორციულად შესაძლებელია მოხდეს დაფინანსება თქვათ ყველა სარწმუნოების. რა თქმა უნდა ყველა ყველას ჭირდება უმრავლესობა რა თქმა უნდა არის მართლმადიდებელი ამ შემთხვევაში
ბატონი ვაჟა მართალი ბრძანებს, რომ ის ნამდვილად მართლმადიდებლურ ტაძარშიც ბრძანდება, კათოლიკურ ბრძანდება, გრიგორიანში ხშირად შემინიშნავს, ასევე ნათლულები ყავს, როგორც მართლმადიდებლური ბრძან, ესე კათოლიკური და ჩვენ ძალიან გადავაჭრეთ განაცემის პირველი ნაწილი, სამი სამი თემის ბრევლი ყავს, ასე თქვა, სამი წარმოადგენელია, თქვა, ყავდეს კათოლიკურიც, მართლმადიდებლური და გრიგორიანული წარმომავლობის, თქვა, ნათლული რამდენად ხوارა წინაამდება ხანდიხან ეს სხვა თემა ჩვენ ბიუჯეტიდან თანხების გაცემაზე ვსაუბრობდით ბატონო ზაზა ჩვენ ძალიან ბევრი კითხვა დამრჩა იგივერად შეეხებოდა სოფლების მთავარ პრობლემებს ქალების ამორჩეველი ქალების ადმი მათ პრიორიტეტებს შეშემოპირებს 196 ოჯახი ცხოვრობს თემსა და ქალაქში მაგრამ ეს ალბათ სხვა გადაცემების თემებია ჩვენ მეორე ნაწილი გველოდება წინ რომელშიც კიდევ სამი კანდიდატი ყავს ძალიან მოკლე თითო წუთის განმავლობაში ორივე თქვენგანმა ბოლო კითხვაზე რომ იპასუხოთ ბატონო ვაჟა რატომ უნდა აგირჩიოთ ახალციხელმა ამომრჩეველმა რა გამოგარჩიოთ სხვა კანდიდატისგან ჩვენ ფიქრობთ რომ გავაჩნია დიდი გამოცდილება შრომითი გამოცდილება ფაქტიურად მე შრომითი საქმიანობა დაიწყე ძალიან ადრეულ ასაკში შეიძლება კი ძალიან დროს სადღაც 10 წელს ვიყავდი იქიდან ჩაოლებრივ შემოსავალი მქონდა მუშაობდი მუშად და იქიდან დაწყებული ნაბიჯ-ნაბიჯ მიღაცია იქამდე რომ ყველა სფეროში მაქვს პედაგოგიური გამოცდილება მაქვს და ფიქრობ რომ უნციპა ამ პოზიციაზეც ნამუშევარი ვარ და ასე თუცუდად გავართვი თავი და ფიქრობ რომ მოსახლეობა ჩემი არჩევის შემდეგ მიიღებს ძალიან დიდ სარგებელს და თითოეული ოჯახი იგრძნობს რომ ახალციხის რაიონს ყავს კარგი მერი დიდი მადლობა ბატონო ზაზა. რატომ უნდა აგირჩიოს ახალციხელმა ამომრჩეველმა? მადლობთ, ნამდვილად კარგი კითხვა. ჩვენი საზოგადოება ნამდვილად ბრძენია, მათ კარგად იცის ის კეთები, რომელიც არა მარტო თქვა ჩემ გაგვიბლობამდე თითოეულ ადამიანთან მე ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა შესაძლებლობის ფარგლებში ყველა დამდგარგორ გვერდში ისევე როგორც თითოეულ მოქალაქეს ისევე როგორც ბიზნესში მომშავე ადამიანებს თუ საჯარო სამსახურში შესაბამისად ჩემ ამ გამგებმა საუნაწებმა მართლაც უფრო მეტი გამოცდილება შემიჭა საჯარო სამსახურში და უფრო მეტი შემიძლია გავაკეთო როგორც ქალაქისათვის ისე სოფლისათვის და თითოეული მოქალაქისათვის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის თითოეული ოჯახი, თითოეული სოფელი, თითოეული დასახლებული პუნქტი, თითოეული უბანი და ძალიან მინდა რომ კიდევ ჩემი ენერგია, ჩემი გამოცდილება მოხმარო ამ შემთხვევაში უკვე გაერთიანებულ მუნიციპალიტეტის როგორც მერმა და საზოგადოებრივი გადაწყვეტოს ვის მიანიჭოს უპირატესობა ამ ჩემს. დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. მე მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენ დღეს ახალციხის მერობის კანდიდატები ყავს სტუმრად გადაცემის პირველი ნაწილში ჩვენი სტუმრები იყვნენ ვაჟა ჩიტაშვილი ევროპული საქართველოდან და ზაზა მელიქიძე ქართული ოცნებიდან. ჩვენს ეთერში სარეკლამო პაუზის დროა, რეკლამის შემდეგ ჩვენ დაგიბრუნდებით და ჩვენი სტუმრები იქნებიან ირაკლი ბარძიმაძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან, ჯუმბერ ინასარიძე პატრიოტთა ალიანსიდან და ჯიმშერ გოგოლავრი პარტიიდან თავისუფლება ზვიად გამსახურდიას ხმა დარჩით ალყაზე FM 97.5 ჩვენ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით დროებით. დაგიბრუნდით ეთერში, მე შეგახსენებთ, ეს არის გადაცემა კვირის აქცენტი, მე ნინო ნარიმანიშვილი ვარ და დღეს ჩვენ ახალციხის მერობის კანდიდატებს მასპინძლობთ. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი სტუმრები იყვნენ ევროპული საქართველოს მერობის კანდიდატი ვაჟა ჩიტაშვილი და ქართული ოცნებიდან ზაზა მელიქიძე. ამ ეტაპზე კი ჩვენ სტუდიაში მასპინძლობთ ირაკლი ბარძიმაძეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან, ჯუმბერ ინასარიძეს პატრიოტთა ალიანსიდან და ჯიმშერ გოგოლაურს პარტიიდან თავისუფლება ზვიად გამსახურდიას გზა. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა რომ ხართ გადაცემის სტუმრები. მე აქ მსმენელს განვმარტავ რომ ახალციხეში სულ 6 კანდიდატია. მე-6 კანდიდატი არის არზუმან ზოროღლიანი პარტიიდან ერთობა ახალი საქართველო, რომელმაც სამწუხაროდ უარი თქვა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობაზე. დანარჩენი 5 კანდიდატი დღეს ჩვენი სტუმარია. ბატონებო, პირველი კითხვა მე მინდა თქვენს პოლიტიკურ წარსულთან დაკავშირებით დაგესვათ. სამივე თქვენგანი განსხვავებული გზებით მოდიხართ, განსხვავებული პოლიტიკური წარსული გაქვთ და ბატონო ირაკლი, თქვენგან დავიწყოთ. თქვენ წლების განმავლობაში საგამოძიებო უწყებებში მუშაობდით. ჯერ 10 წელი იყავით სოფლის მეურნეობაში, შემდეგ ამდენივე წელი საგამოძიებო უწყებებში, ბოლოს ქონდათ კერძო საადვოკატო პრაქტიკა. 2012 წლიდან შევერთით ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და პირველი მცდელობა, როდესაც სახელისუფლების შტოში ქსურთ თქვენი ძალები გამოცადოთ. რატომ გადაწყვეტეთ კენჭი გეყარათ ახალციხის მერის პოზიციაზე? მე მინდა გითხრათ, თქვენ სწორი აღნიშნეთ, მე 2012 წლამდე საერთოდ არც ერთ პოლიტიკურ პარტიასთან კავშირში არ ყოფილვარ და არც მსგავსი მქონია რამე. განსხვავებით იმ ხალხისაგან, თქვა თუ ვიცი, იყო 2012 წლამდე, 2012 წლის მერე დღეს დატოვეს და წავიდნენ პარტია. სხვადასხვა მოსაზრებით მე გამოცდილება მაქვს, რა თქმა უნდა. მე გარდა იმისა, რომ თქვა
10 წელიწადი მეურნეობა სოფლის მეურნეობაში მუშაობდი და ამის გამოცდილება მაქვს. ამის შემდგომ მე რა თქმა უნდა საგამოძიო ორგანოებში მუშაობდი, შეხება მაქვს ყველანაირ სტრუქტურასთან, შეხება მაქვს ყველანაირ სფეროსთან და მე ვხედავ ჩემ ქალაქს, მე ვხედავ ჩემ ქალაქს, როგორ დღითი დღე კვდება ის 2012 წლიდან მოყოლებული. კვდება, იმიტომ რომ ხელისუფლებაში მოვიდნენ და დაეუფლნენ ისეთი ადამიანები, ვინც ქალაქზე ზრუნვის ნაცვლად, იმიტომ რომ უპატაკონ თავის ხელმძღვანელებს ბიუჯეტის ფულს უკან მოგვიმენ ფლანგავენ და ქალაქში წინსვლა არ არსებობს. ამიტომ მე ამის სურვილს მაქვს, გამოცდილებაც მაქვს და შესაძლებლობაც ჩემ თავში დარწმუნებული ვარ, რომ ჩემს ქალაქს ერთხელ და სამუდამოდ დაუბრუნდება ისე ვის ძველი დიდება, სადაც მშენებლობა და აღშენებლობა იყო, ამასთან ერთად აუცილებლად დავამკვიდრო პრაქტიკაში ერთადერთი აუცილებელი გარემოება, რომ ეს არის ახალციხე, ახალციხის რაიონი და ახალციხელობა არის ძირითადი და აქ გამორიცხულია ვინმე დროშა აპრილო და ამის გამო ან იმუშაოს, ან გააბდნენ სამსახურიდან. ვისაც საბუნდა, ვის რომელ პარტიასაც უნდა მიწესნა. ეს საუბრობთ იმაზე, რომ პარტიული ნიშნით ადამიანები არავითარ შემთხვევაში აღარ იქნება, ეს იქნება გამორიცხული თემა. სხვა შემთხვევაში მე ავდგები და დავტოვე და წავალ. გასაგებია. დიდი მადლობა. ბატონო ჯიმშერ, თქვენთან კითხვა ალბათ თქვენი პოლიტიკური სიმპათიების მისამართით არსებობს. თქვენ წლების განმავლობაში გაერთიანებულ დემოკრატიულ მოძრაობას წარმოადგენდით. ამ არჩევნებზე კი თქვენი წარმოდგენია პარტია თავისუფლება ზვიად გამსახურდიას გზა. რატომ იყრით კენჭი სამპარტიის სახელით და რატომ გსურთ ახალციხის მერობა ბუნებრივია თქვენთანაც მაქვს ეს კითხვა? მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელს. მე მინდა გითხრათ, რომ მე არა მარტო ეს სამი წელიწადი, ანუ ქართული ოცნების დამფუძნებელიც ვარ, მაგრამ 2012 წელში სანამ ქართული ოცნება გამოიმარჯვებდა, მანამდე 2007 წლიდან სულ ვიყავი ოპოზიციაში. და 2012 წელში გამოიმარჯვა, გავამარჯვებინეთ იმ ადამიანებმა ქართული ოცნებას, რომლებიც ვიბრძოდით იმ წინა ხელისუფლების და რეჟიმის წინააღმდეგ, მაგრამ 2012 წელშივე დასრულდა იმ ქართული ოცნების იდეები, იდეოლოგია, რასაც გავადობდა და ამ გეუბნებოდა ჩვენი ბატონი ბიძინა ივანიშვილი, რასაც მიტინგებზე ვისმენდით. აქედან გამომდინარე 2012 წელში ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ გვებრძოდნენ, ჩვენზე ზეწოლებს ახდენდნენ, ყველა მომოყო ბოდიში და ყურები ხელისუფლებაში. აქედან გამომდინარე მე დავტოვე ქართული ოცნება და მე მიმაჩნდა, რომ დემოკრატიული მოძრაობა, რომლის ლიდერიც არის ქალბატონ ნინო ბურჯანაძე, იყო ის ერთადერთი პარტია, რომელსაც შეეძლო ქვეყნისათვის და ხალხისათვის სიკეთეები მოეტანა. მე დღესაც ვაღიარებ, რომ ქალბატონ ნინო ბურჯანაძე არის ერთ-ერთი უძლიერესი პოლიტიკოსი ქართულ პოლიტიკაში, არის მძიმე წონიანი პოლიტიკოსი. ანუ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ჩემი და ამ პარტიის პოლიტიკური შეხედულებები ანუ აზრთა სხვადასხვაობაში წავიდა. აქედან გამომდინარე მე დავტოვე ეს პარტია და წამოვედი. მე დღეს კენს ვიყრი მართლი ბზანე თქვენ თავისუფლება ბატონ ზვიად გამსახურდის გზიდან ვარ წარმოდგენილი როგორც ქალაქის მერობის კანდიდატი. და მე რატომ მაქვს პრეტენზიები, რომ ვიყო ქალაქის მერი? მე ყოველთვის ვიბრძოდი სიმართლისათვის და დღესაც ვარ ერთადერთი საკრებულოში დეპუტატი, რომელიც არ ვერიდები არც მართველი პარტიის არასწორ ქმედებებს და არც სხვა პარტიების არასწორ ქმედებებს. მე მოსპობს საერთოდ, მე თუ ჩვენი ქალაქის მოსახლეობა გააკეთებს ჩემზე არჩევანს და ამირჩევს, ხო? და თემისაც ბატონო ჯიმშერ, ქალაქის და თემისაც. კი, ქალაქისა და თემისა თავისთავად ცხადია. აღვადგენ მე ყველა ვარიანტში სამართლიანობას. სამართლიანობას ვერ მასგულისხმობ, დღესდღეობით, დღესდღეობით როგორც რაიონის გამგეობაში, ისევე ქალაქის მერიაში არიან ისეთი ადამიანები დასაქმებული, რომლებიც არიან არასპეციალისტები. შეფესეები დახსნეს, ეხლა შორშმა ვარ წავიდა, წება ჩვენი ერთ-ერთი თქვენი ოპონენტი იყო და აქ ორაზროვან სიტყვებს ისროდა. მან ფაქტიურად გამგეობა გადააქცია შეფესედ. ყავს დასაქმებული თავისი ნათესავები, თავისი ცოლის ძმა არის, აი ამ ყველა ქალაქში თუ რაიონში თუ რაღაცა კეთდება, დაჟე ქალაქშიც ეს ხელმძღვანელი სამი ფირმა აქვს თუ ოთხი ფირმა აქვს, რომლის ხელმძღვანელიც არის თვითონ, თავისი შეფესედან წამოიყვანა თავისი ბიძაშვილი გურამ მელიქიძე, დაიჯინა. ძალიან კარგი იქნება თქვენ რომ გადაცემაში მაგას. ძალიან კარგი იქნება, მე მინდოდა ეს ყველაფერი, მაგრამ ქართმა არ მოგცა ამის საშუალება. მოდი და მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ
ჩვენი მოსახლეობა, როგორც რაიონისა, ასევე ქალაქისა იყოს გამოყოფილი. Და მე მაქვს ჩემი პროგრამა, რომელ პროგრამასაც წარუდგენ ჩვენ სამორჩევს. Და მე თუ იმ ჩემი დაპირებების ელემენტარულად მაქსიმუმ სამ თვეში შესრულებას არ დავიწყებ, დაწერ განცხადებას გადადგებიდა წავა. ასაკებია საინტერესოა ძალიან. ბატონო ჯუმბერ, იგივე კითხვა თქვენი მიცემართითაც არსებობთ. გასულ 2016 წლის არჩევნებში მონაწილეობდით, თქვენ ეს იყო საპარლამენტო არჩევნები, უბრალოდ ბოდიშს ვიხდი, ახალციხის მერის რიგგარეშე არჩევნები, თქვენ მაშინ პარტია ეროვნული ფორუმის სახელით მონაწილეობდით, ახალციხის მერობის კანდიდატი იყავით, ამჯერად წარმოადგენთ პატრიოტთა ალიანს. რატომ ასეთი ცვლილება და თქვენ რა გეგმები გაქვთ, რატომ გსურთ ახალციხის მერობა, რატომ უნდა აგირჩიოს ახალციხელმა ამ მრჩევლებმა? მე პირველ რიგში გამარჯობათ, მოგესალმებით ჩემო ახალციხელებო, მოგესალმებით ყველას. მე უნდა გითხრათ, რომ შაშანაც პატრიოტთა ალიანსის წევრი ვიყავი, წესას პატრიოტთა ალიანსის წევრი ვარ. ალბათ შაშან იმ განსხვავებით, რომ პატრიოტთა ალიანსის ხელმძღვანელობა არ მენდო შაშან და ჩემს მაგივრად დააყენეს სხვა კანდიდატები. სხვა კანდიდატები დააყენეს. აღიარეს ცოტა შეცდომა, იმიტომ რომ იმ კანდიდატებს მე ძალიან დიდი ანგარიში თვალყურე და საერთოდ ეროვნულ ფორუმში მარტო მე და თალბათონ ანიმიროტაძეს ჰქონდა 1% რაც ჰქონდა ანიმიროტაძე შეგაცნეს მოქმედი პარლამენტარი იყო და იმდენივე პროცენტი აიღო რაცა. მოვიხნეთ ამ შეცდომას და რა ვიყოთ ახლა თხოვესაც და მივიღე მონაწილეობა. რატომ უნდა აგირჩიოს ახალციხელმა მომჩველმა და რატომ გქონდა ახალციხის მერობა? ჩემი სლოგანი შაშანის და წელსაც იყო განათლება, პატიოსნება და გამოცდილება. იმიტომ გამოჩიოს, რომ არავის არ ეწყინება თვითმართველობაში ჩემს ზომები გამოცდილება არამგონი არ ახალციხეში უნდა ჰქონდეს, იმიტომ რომ კანონის თვითმართველობის შესახებ ჩემი საგრძნობთა ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორად მუშაობის დროს ჩვენ დავწერეთ და მოიწვიეთ ექსპერტები ინგლისიდან და საფრანგეთიდან. მე ვაქვს დიდი გამოცდილება, მე ვაქვს განათლება სამაგისტრო და ბოლოს და ბოლოს პატიოსთა ნეგაციური და იმიტომ საინტერესოა. დიდი მადლობა. მე შემდეგ კითხვებზე უნდა გადავიდე. ჩვენ თქვენ ახსენეთ ბატონო ჯუბერ თვითმართველობის რეფორმა და სწორედ ამ თემას მინდა შევეხო. 2014 წლიდან განწლისგან განსხვავებით თვითმართველობის რეფორმა შეიცვალა, თემი და ქალაქი გაერთიანდა. ამაზე მინდა გკითხოთ, თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ აფასებთ მთავრობის ამ გადაწყვეტილებას? თემი და ქალაქი უნდა გაერთიანებულიყო თუ არ უნდა გაერთიანებულიყო? ბატონო ირაკლი, თქვენგან დავიწყოთ. რა თქმა უნდა, ეს ზოგადად პროექტი იმისა, რომ დეცენტრალიზაცია უნდა მოხდარიყო, ეს ქონდა ნაციონალურ მოძრაობას თავის დროზე, თუმცა ის ვერ გააგრძელა ხელისუფლებაში ყოფნა, აქედან გამომდინარე არ მოხდა დეცენტრალიზაცია და ნაციონალურ მოძრაობის დროს იყო ის გარემოება, რაც დღესა გვაქვს. ერთადერთი სწორი ნაბიჯი იქიდან გადმოღებული ალბათ გააკეთა ქართულმა მოცნებამ ის, რომ მოხდა მაშინ დეცენტრალიზაცია და გაიყვა თვითმართველი ქალაქები შეიქმნა, ასე უნდა გაგრძელებულიყო და ასე უნდა ყოფილიყო, იმიტომ ადამიანების ჩართულობა უნდა ყოფილიყო, უნდა განვითარებულიყო თავის კუთხით ქალაქი და თქმა უნდა თავის კუთხით სოფელი, თუმცა ამ ხელისუფლებას არ აქვს სხვა არაფერი, ერთად დღეს სლოგანი აქვს ძველი თვითმართველობა პარტიას, რომელმაც გააუქმა თვითმართველობა და საერთოდ გააფრო ეს ყველაფერი. მე და მიმართულია საერთოდ ავტოკრატიისკენ, ამიტომ მე გეუბნებით, რომ არასწორი სვლა და არასწორი ნაბიჯი იყო, იმ კუთხით უნდა განვითარებულიყო და წასულიყო და თუ არ ქონდა ამის საშუალება და თანხები, თავიდანვე არ უნდა გაყოფილიყო დიახ. აწინა გამოსულა თქვა, რომ ჩვენი პარტია ეწინააღმდეგებოდა, ჩვენი პარტია არ ეწინააღმდეგებოდა ამას. ამბობდა, რომ შესაბამისად ბიუჯეტი იზრდებოდა, ქვეყნის ვითარდებოდა, ქვეყანა ეკონომიკა და მას თავის დრო ჰქონდა და უნდა გაყოფილიყო მაშინ და გაგრძელებულიყო ასე. აქ მოხდა ერთი რამ, იმიტომ რომ გაიყო თავიდან, რომ ასე ვთქვა, თანხები მომხრეები იყიდეს და ვთქვა, დაასაქმეს მერიაში და არ ქონდა სხვა სურვილის კი არ ქონდა, რომ თვითმართველობა ყოფილიყო. დღეს ეს შეხედეს ამ არჩევნებზე, რომ ფაქტიურად აგებენ და უკეთესად არჩევნების ჩატარებით, მართვის უკეთესად არჩევნების ჩატარებით შეიძლება სხვა არაფერი არ არის. არ უნდა გაყოფილიყო, მაგრამ დროულად უნდა გაყოფილიყო, როცა მოძლიერებდა ქვეყანა. მაგრამ როცა გაიყო და წავიდა უკვე ეს წინსვლა და ეს ნაბიჯები, რა თქმა უნდა ეს დანაშაულიყო გაერთიანება. მაგრამ დღევანდელ სიტუაციაშიც ჩვენ გვაქვს, მე ჩვენი პროგრამა გაცნობილია, ხალხს ურიგებთ კიდეც ბუკლეტებს, ჩვენ გვაქვს ის ხედვა, რამდენად შესაძლებელია რომ ადამიანები ჩაერთოს რეალურად ქალაქის და სოფლის მართვაში.
აი ასე იგივე განვითარდება რა. ერთივე დაგეთანხმებით რომ 2014 წელს გაიყო იმის გამო რომ მომხრეები დაესაქმებინათ, ეს იყო თვითმმართველობის რეფორმა, რომელზეც სერიოზული მუშაობა მიმდინარეობდა და ეს რეფორმა ძალიან კარგად მიდიოდა 2014 წელს, მას სრულიად სხვა აქცენტები ჰქონდა, რომ არა ესეთი მოულოდნელი სიტუაციის შემოგვრუნება. ბატონო ჯუმბერ, თქვენთან იგივე კითხვა, თქვენ აქცენტ რომ გაქვთ ძალიან კარგად იფიქრეთ ამ თვითმმართველობის. მე გეტყვი თქვენ, შეიძლება გაიგურდეთ ძალიან, მაგრამ თვითმმართველობა შევარდნაძის დროს უფრო იყო განვითარებული, ვიდრე ახლა. რას გულისხმობ? რას გულისხმობ? გულისხმობ იმას, რომ ყველა სოფელს ჰქონდა თვითმმართველობა. სოფელს ჰყავდა თავისი საბჭო და საბჭოს თავმჯდომარე, რომელიც ეს საბჭო მართავდა სოფელს. მოვიდა ნაციონალური მოძრაობა, გააუქმა სოფლის თვითმმართველობები. მოვიდნენ, რა ქვია, ქართული ოცნება. ვითომ დაიწყეს, ახლა ისე გაუქმეს. მე მიყვირს ძალიან თქვენთან ერთად აღარ ჩვენზე წინ ეთერში მოქმედი გამგებელი და იძახის რომ ჩვენ ბიუჯეტს ვარაფერი არ დააკლდებაო, რაც ქონდაო ქალაქსო და რაც ქონდა თემსო, ჯამური ბიუჯეტი იქნებაო, გაისათო და მაშინ ვერ გამიგია. გამოდიან ამათი პარტიის ლიდერები და იძახიან რომ ჩვენ აღარ ამით ხარჯები უნდა შევამციროთ, საჭირო არ არის ერთიც და მეორეც, ეს იძახის რომ ეგრე ბიუჯეტი უნდა გქონდესო. ვერ მომიგია რა ხდება. ჯერათ რომ ხარჯებს ამცირებენ, თვითონ იძახის რომ არ ვამცირებთ. მაშინ რა დააკეთებენ? იმიტომ რომ გეშინია თვითმმართველი ქალაქები. ალბათ ეგრეა. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ გაერთიანების მთავარი არგუმენტი და მიზეზი იყო ის რომ თვითონ არჩევნების მოგების შეშინდათ, მით უმეტეს გასული საპარლამენტო არჩევნები სამცხე-ჯავახეთში მართლმა გუნდმა პირველი ტური ბევრგან წააგო და ეს მწარე გამოცდილება მიიღეს. ისიც რა გითხრათ, მე ნამუშევარი მაქვს და ნამუშევარია პრეფექტურები იყო თავიდან, თავისუფალი საქართველო და პრეფექტურები იყო მერე განგებოდ გადაკეთდა. მე ვუშავე ხალხის გამგეობაში ეკონომიკის განყოფილების უფროსად მოადგილეს. როცა ერთად იყო ქალაქიც და რაიონიც და სულ ვიყავით 56 კაცი. იცით რომ დროს აი კურს რო თვითონ კადრების გაზრდილ რაოდენობაზე თვითონ კურს რო ვარიგებდით ხალხზე და მაშინ გამოცვლიდით ხოლმე ჩვენ თვითონ ტომრებს რომ დილით ერთი ფურნე იყო და ხალხს პურვეჯამა. მაშინ გავიტანეთ და 56 კაცი ყოფნიდით ქალაქსაც და რაიონსაც გამიგეთ და ქონდა რაღაც სასაცილო კუპონები ხელფასი. მაგრამ გიყვარდა ჩვენი ახალციხე და ვაკეთებდით. ეხლა მე მგონი ქალაქსაც და თემსაც მე მგონი შტატში ალბათ 300 მეტი ადამიანი ყავთ. ნუ გუბერნიას აღარ ვიძახებ. ხო და 300 ადამიანი ყავთ და შემცირებინათ შტატები და შემცირდებოდა ფარჯები და მორჩებოდა. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ თემი და ქალაქი უნდა გაერთიანდეს თუ არ უნდა გაერთიანდეს? არ უნდა დაეშალათ, ცალ-ცალკე უნდა ყოფილიყო. თუ შემცირება უნდა და ფარჯები შემცირებინათ შტატები და ასეთი გამბერელი ნულა იქნებოდა. რა თქმა უნდა სწორად იძახიან რომ ამ შემთხვევაში ნაციონალები რომ ბიუროკრატიული ხარჯები არის გაზრდილი რაღაც სასწაულად მოდი ანდა გეუბნები რომ ჩადასტურებს რომ თუნდაც აიპების არაკომერციული პირების ხარჯზე შექმნის ხარჯზე გაიზარდა ამ თვითმმართველობებში ძალიან ადმინისტრაციული ხარჯი. კი ბატონო, დიდი მადლობა, ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს რომ ძალიან ვრცლად ვისაუბროთ თემებზე. ბატონო ჯიმშერ, თქვენ მინდა იგივე კითხვაზე თქვენგან მოვისმინა პასუხი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რეალურად ხომ არ წავედით უკან ხელისუფლების დეცენტრალიზაციის გზაზე თემის და ქალაქის გაერთიანებით? უნდა გაერთიანებულიყო თუ არ უნდა გაერთიანებულიყო? რა მოაკლდება ამით ქალაქს და რა მოაკლდება სოფლებს? ჩემი აზრით, არ უნდა გაერთიანებულიყო. ვინაიდან ქალაქს თავისი ბიუჯეტი ჰქონდა, რაიონს თავისი ბიუჯეტი ჰქონდა და ყავდა თავისი მართველი ორგანოები. ახლა აქ თავი და ბოლო ელემენტარულად ის არის, რომ ეს შვიდი მართველი ქალაქი, თვითმმართველი ქალაქი, რომელიც გაერთიანდა, შარშან ყველა შვიდივეში პირს მინდა წააგეს. აქინა გამომდინარე ახლა კარგია კრესლოში ჯდომა და ხელისუფლებაში ყოფნა. იფიქრეს, მეტი ვერაფერი ვერ მოიფიქრეს, ძალიან გაუჭირდებოდათ მაგალითად ან 14 რაიონში და ქალაქში თავისი მერობის კანდიდატის ბოდიში და გათრევა. აი აქედან გამომდინარე, ვის შეეკითხნე ჯერ ერთი, ოდესაც ყოფდნენ ქალაქსა და რაიონს? ჩვენ მოსახლეობას, ჩვენს მოსახლეობას აზრი კითხეს არ. ოდესაც გადაწყვიტეს რომ გაყოფის დროს, როდესაც გადაწყვიტეს რომ გაერთიანებინა, მოსახლეობას აზრი შეეკითხენ?
არა. თუნდაც ახლა კონსტიტუცია რომ მიიღეს, მოსახლეობას რა მე შეკითხებია? ანუ ესენი მოსულები არიან, ეს მთავრობა მოსულია. მე კიდევ რომ ეს ქართული ოცნება აღარ არის. 2012 წელში დამთავრდა. ეს არის მედროვეების ოცნება. ესენი მოსულები არიან, ესენი მოსულები არიან ფულის საკეთებლად. წერან აქ ზაზა მელიქიძე რომ ზამდებოდა და მოსდგამდა ორაზროვან სიტყვებს და ამას ვაკეთებ და იმას ვაკეთებ, თუ რამე საკეთებს, თავის ჯიბის თუ აკეთებს, ვინაიდან თავის დაქვემდებარე კომპანიები არიან. აქედან გამომდინარე, არის კორუფცია, ეს კორუფცია არის მოსასპობი, საერთოდ სისტემა მთლიანად შესაცვლელი. სისტემა თლიან შესაცვლელი. მე ვთვლი რომ ეს ძალიან არასწორია. საჯარო განხილვები, სხვა საკითხები ინესტრებოდა საჯარო განხილვებს, მაგრამ ფაქტია საჯარო განხილვები იმართებოდა მათ შორის ახალციხეში. კიდევ ერთხელ ვამბობ, არ ვლაპარაკობ იმაზე, ვინესტრებოდა. გასაგებია რა, ანუ ხალხის აზრი არის, მე მაგი ღია დაოფისი რომ ეს არის ის მოსახლეობა და ის. რაც შეეხება ეკონომიკურ, გადავიდეთ ახალციხის თემის ქალაქის განვითარების ეკონომიკურ ნაწილზე, როგორ ფიქრობთ, საიდან შეიძლება განვითარდეს რა პოტენციალი გააჩნია ქალაქს თემს, როგორ შეიძლება გაიზარდოს ახალციხის ბიუჯეტი და რა მიმართულებით უნდა განვითარდეს ახალციხე ბატონო ირაკლი გისმენთ? კი ბატონო, აუცილებლად მოგახსენებთ, მე მინდა გითხრათ, რომ პირველ რიგში აუცილებლად უნდა გითხრათ ის გარემო, რომ რეფორმის 2014 წელს განხილვა ეს ხო ფარსი და ლაპარაკი ჩვენ სულ შეგვიძლია ქართველებს, როგორც ახლა კონსტიტუცია შეხება, იმიტომ რომ ერთი მხრივ განხილვა სხვა იყო, მე კომისია სხვა გადაუგზავნა და სულ სხვა მიიღეს. ახლა მე მინდა განვითარებაზე გილაპარაკოთ აუცილებლად. რა კუთხით აუცილებელი არის ის გარემო, რომ პრემია დანამატები აღარ უნდა იყოს. უნდა იყოს ხელფასი და ადამიანები მოდიოდეს უნდა სამსახურში, იმიტომ რომ ემსახუროს თავის ქვეყანას. თუ არა, კერძო სექტორში უნდა დასაქმდეს. აქედან უნდა დაიზოგოს ფული, უნდა დაიზოგოს ფული გაბერილი აიპები და არასაჭირო აიპების ხარჯზე. აუცილებლად უნდა იყოს მსხვილ ბიზნესთან ის და ფულ ბიზნეს განთავსება, მაგრამ ფულ ბიზნესთან ის გარემოების ჩამოყალიბება, რომ ერთობლივი პროექტები გაკეთდეს თანადაფინანსებით და ამით განვითარდეს ქალაქი. ამასთან ერთად თქვენ ნახეთ და გამგეობაში და მერიაში თითოეულ სამსახურს ძალიან ზოგს ორი მანქანა ყავს, ბენზინებს აცხავენ, ცოლშვილი დაყავთ მუსიკალურ სკოლაში და მოყავთ უკან. აი ეს მანქანებიც აღარ უნდა იყოს, ეს ამის რეალიზაცია უნდა მოხდეს. ამასთან ერთად ხასაწვავის ხარჯი უნდა შემცირდეს. ამასთან ერთად უნდა მოხდეს გარკვეული პრივატიზაცია ადმინისტრაციული ხარჯების. რა თქმა უნდა და აქ გაბერილი შტატები ეხლა გემოვნებით, მე დღეს ყავთ 6 იურისტი მერიაში, რომელებიც მუშაობენ 8 თვის წინ ამოღებული კანონით. მე ამის ფაქტით მომცრება, 8 თვისი რომ გაუქმდა კანონი, იმ კანონით ლაპარაკებიან მოსახლეობას. აი ამაი ასეთი ხალხი კომპაქტური უნდა იყოს, უნდა იყოს 3 და 4 და ის უნდა ზრუნავდეს ადამიანებზე. უნდა მობილიზებული თანხით უნდა განვითარდეს ქალაქის ინფრასტრუქტურა, სწორედ უნდა განვითარდეს ტურიზმისკენ მიმართულებით უნდა განვითარდეს, მაგალითად ტბა უნდა გაკეთდეს, აუცილებლად ტბაზე ისეთ დახურული აუზი უნდა გაკეთდეს, უნდა დასასვენებელი ცენტრი გაკეთდეს, აქ ადამიანები მოდის ტურისტის სასტუმროში არ მოიძინებდეს ღამე იმიშიშით, რომ მე ხვალდილით წავიდე, ის უნდა გადმოდეს და ისვენებდეს იქ. უნდა მოწესრიგოს რა თქმა უნდა საკანალიზაციო სისტემა და წყლის სისტემა, მაგრამ ეს არის ისეთი მის კომპეტენცია, თქვათ, არის წყალკანალი და იმას შეიძლება შეგები, თუმცა იმ რაღაც წურმანის აღმოფხვრა, რაც შუბას მოგვის იმ პატარა უბანს, იმის გაკეთების საშუალება რა თქმა უნდა გამდებას. თუ ას თავის მობილიზებას გავაკეთებთ, სწორედ განვითარებთ ქალაქსაც და სოფელსაც. სოფელში მე ვინდა პირები გითხრათ, აგებე გზებ და იპარავენ ფულს, მეტი არაფერი არა, წადით და ნახეთ იმ ყველა გზას, აკლია სანტიმეტრი აქედან, სანტიმეტრი იქიდან და სისკენ ნაკლები და აკეთებს როგორც ბატონო ჯიმშენოვსკი და აღარ უნდა გავყვე. კი ბატონო, მისი ცოლი ძმა ვიცით ყველა ეგ ფირმა და ფულს აკეთებს, მაგრამ პირველ რიგში სოფელს ჭირდება საწყავი წყალი. ვისი მილიონიანი გზის გაკეთება როგორ შეიძლება, როცა ნახევარ მილიონად ჯერ წყალი უნდა მოიყონო, რომ წყალი მოიყონოს გზა? ფიქრობთ, რომ პრიორიტეტებია არასწორად გადანაწილებული? საერთოდ არ არის პრიორიტეტები, სადაც მეტი ფული კეთდება და ზემოდან დაგირეკავენ, აკეთებენ იმას. 8 თვე, 10 თვე შემოსასვლელი გზა კეთდება, ვერაფერ ვერ დააკეთებს. სამწუხო კიდე ერთხელ განმარტავ, ძალიან სამწუხაროა, რომ არ არის თქვენთან ერთად მართველი გუნდის კანდიდატი, იმიტომ რომ ყველა ეს კითხვა მისი პასუხი გასაცემია, თუმცა მიაქმინდა საჯაროდ თქვა, თუ იქნება კანდიდატების სურვილი, ჩვენ შეგვიძლია ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ სხვა ფართი და სხვა სივრცე და გამართოთ ერთი დებატები, სადაც ხუთივე მერობის მე თანახმობა ეხლა ვაცხადე და პირობას ვაძლევ. გაძლევთ. თუ თქვენ გეკნებათ, თუ კანდიდატებს გეკნებათ ამისი სურვილი, ჩვენ შეგვიძლია. ძალიან დიდი სურვილი მაქვს მეც. და თუ ცხადია ყველა კანდიდატი მოგზანდება, ბატონო ჯიმბე, საიდან როგორ შეიძლება გავზარდოთ ახალციხის ბიუჯეტი, შემოსავლები და როგორ მიმართულებით უნდა განვითარდეს ახალციხე? რას გეტყვით ისეთ? ეს არ არის მარტო ახალციხის საქმე და ახალციხის მერის გასაკეთებელი საქმე. ახალციხის მერმა შეიძლება გააკეთოს რაღაცა, ნუ ამხრივ რაღაცა 10% ან 15%. დიახ. ეს არის ცენტრალური ხელისუფლების საქმე. თქვენ ალბათ ყველა მიცით, რომ აი ეს საბარგო სადგურის ტერიტორიაზე რომ ვიძახით, რომ შენდება საკონსერვო ქარხანა თუ რაღაცა შენდება,
მოვიდა ეს ხელისუფლება, ვიღაცა რაცა მიატოვა და დღემდე ეგრე არის. იცით რა ხდება? 3 მილიონიან თუ 5 მილიონიან საქართველოს ფეხზე რო დააყენო და ხალხი დააბრუნო, არაფერი ბევრი არ ჭირდება. იყო თავის დროზე ესეთი, როდის გიხდით თუ გამიგრძელდა, როდესაც ირლანდია გამოიღო გაერთიანებულ სამეფოს, უჭირდა ძალიან ირლანდიას, იმიტომ რომ არ აქვთ არაფერი შემოსავალი. იცი რა ქნა ეს? ავდნენ და დაჟდნენ კანონმდებლები, ბიზნესმენები და პროფკავშირები. ხო, უთხრას, რომ ბიზნესმენებს რომ ფული მოგვიტანეთ, მიჭირს, ბიზნესმენებმა უთხრეს, აი ეს კანონი მიიღეთ, აი ეს კანონი, ეს კანონი, ეს კანონი ჩვენთვის და ჩვენ ფულს შემოვიტანთ ბიუჯეტში. პროფკავშირებმა დაასხეს მუშები, უთხრეს, რომ ამაზე ნაკლებს ვერ გადაუხდით. კი ბატონო, 15 წელიწადში გაერთიანებულ სამეფოს გაასწრეს. იცით თქვენ, ეს არის ფაქტი. ეხლა ვინმე რო უთხრას იმ კაცს, რომელიც აშენებდა ამ ხელა ქარხანას, ხო, არ იცით ჩვენ მოგლეხმა საწაიღოს პროდუქცია, ხო? ვინმე რო უთხრას, რომ მოდი აქ, შვილო, ფულს დებდი, ჩადე ისე ფული, 3 წელი მე შენ განთავისუფლებ ყოველი კარგი გადასახადისგან, მაგრამ 100-120 კაცი დამიმო, სამი საქმე, ხო? ხო მოვა ეს კაცი, ხო გააკეთე. 120 კაცი ხო დადგება ფეხზე. ეს არის სახელმწიფოს გადასაწყვეტი, გამიგე? პოლიტიკის შეღავათები და წახალისება. ეს არის სახელმწიფოს გადასაწყვეტი, მაგრამ ქალაქის მერს შეიძლება პატარ-პატარა რაღაცებს შეღავათი გაუწიოს და ქალაქი, ნუ ამხელ ხარჯები ხო სწორედ იყო აქ, ნათქვა მე აღარ გავამეორებ. ხარჯები შეიძლება შემცირდეს, მაგრამ ეს იქნება ზღვაში წვეთი. ამით საქართველოს ფეხზე ვერ დააყენებ. საქართველოს ფეხზე დააყენება შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ გაბედული ნაბიჯებით, აი ეგეთი ნაბიჯებით, როგორც გააკეთა ირლანდიამ, როგორც გააკეთა კორეამ. კორეამ თავის დროზე გააკეთოს სახელმწიფომ, თან არ დაგავწყდეთ ჩვენ დეცენტრალიზაციაზე ვსაუბრებთ. ადგილზე რა შეიძლება გააკეთდეს გარდა ადმინისტრაციული ხარჯების შემცირებისა, ამის რომ ბიუჯეტი აი აი მივედით მაგამ, ყველა საინტერესომდე ახლა მივედით. თუ იქნება დეცენტრალიზაცია და სახელმწიფო მანქანა, მე თუ მომცემს ახალციხის დაუშვათ ხელმძღვანელს, ხო? მე იქნება თუ სხვა იქნება. იმის უფლებას, რომ აი ინვესტორს მე თვითონ ველაპარაკო, მე შემეძლება გამოთავისუფლო ერთი პროცენტი ბიუჯეტში შესატანისგან, ან რაღაცისგან, ან რაღაცა შეღავათები მიწე. აი ეს არის უფლება. აი ეს არის დეცენტრალიზაცია, გესმით? ეს არის დეცენტრალიზაცია. ეს არის უფლებების მინიჭება. აი მაშინ, მაშინ მე აქ მექნება 5 წელიწადში 25 ქარხანა კიდე. მექნება. და არც ერთი კაცი არ ექნება უმუშევარი. პირიქით, იქიდან ჩამოვიდა რუსეთიდან და აქ იმუშავებდა. მაგრამ ამას უნდა ნება. ამას უნდა ნება, სახელმწიფოს ნება. გასაგებია. ბატონო ჯიმ, შე გისმენთ იგივე კითხვაზე თქვენი პასუხი. Ну, პირველ რიგში, სწორია აღნიშნეს მეგობრებმა. ამხელა პრემიები, ამხელა დანამატები, ამხელა IP-ები რომ არის, ფაქტიურად მე თუ მკითხავთ, IP-ების 95% არის გასაუქმებელი. ვინაიდან თავიანთი ერთი IP გაუქმდა კიდეც ენერგეტიკრადი განვითარების სააგენტო. ერთი IP გაუქმდა, მაგრამ ერთი IP საქმეს არ შვილის, ხო? ისე გაუქმდა ვერ გაიგო რა IP. ეს თანხები, ეს თანხები, ეს 28 მილიონამდე იქნება თუ არ ავწდები რაიონის და ქალაქის ბიუჯეტი. საკმარისი არ არის, მაგრამ პირველ ეტაპზე საკმარისი იქნება ქალაქის ინფრასტრუქტურის და სოფლის ინფრასტრუქტურის განვითარებისათვის. ჩვენ თვითონ ადგილობრივმა ხელისუფლებამ უნდა შევეცადოთ, თვითონ მერი უნდა იყოს ყველანაირად დაინტერესებული, რომ მოიზიდოს ინვესტორები. იმ ინვესტორებს უნდა შეუქმნათ ისეთი საშუალება, რომ არ დავახჩოთ გადასახადებიდან. როგორც აღნიშნა ბატონო ჯუმბერი, ის 2 წელი იქნება თუ 3 წელი იქნება, საერთოდ არ უნდა გადავახდივინოთ ის გადასახადი. აქედან გამომდინარე სამუშაო ადგილები გაჩნდება და უფრო მეტი ფული იქნება ბიუჯეტშიც. და ეს თანხა რაც იქნება მაგალითად ამ ქალაქის და რაიონის ბიუჯეტში წელს და მომავალწელს, ხო? საკმარისი იქნება იმისათვის, საკმარისი იმისათვის. თანხა რაზეც იქნება საკმარისი? გასაგებია, ჩემი კითხვა ეხებოდა დამატებითი შემოსავლების აიდან შეგვიძლია. დამატებითი შემოსავლები ელემენტარულად დამწყებ ბიზნესმენებს. უნდა ჩამოყალიბდეს და უნდა გაკეთდეს შეიქმნას ისეთი სამსახური, რომელიც დამწყებ ბიზნესმენებს თანადაფინანსებით მიეხმარება და შეუქმნის ყველა პირობას, რომ ისინი ფეხზე დადგნენ. ის ბიზნესმენები შემდგომ ის 5 კაცი იქნება, 15 კაცი იქნება, 20 კაცი იქნება, იმ
პატარა ქართული ჩავდოთ ბიზნესში? თავისთავად ცხადია. აი ეს თანხებიც გამოიძებნება. ამ თანხებსაც ამ 27-28 მილიონში შეიძლება ყოველწლიურად ის 2-3 მილიონი ფული მოვაკლოთ. დიახ. ის 2-3 მილიონი მოვაკლოთ, რომლებიც პრემიებში და დანამატებში იხარჯება. ფაქტიურად წელიწადში თითქმის რაიონსა და ქალაქის ბიუჯეტი, რომელიც ხელფასებზე იქნა გაცემული, თუ მე მგონი 4 მილიონზე მეტია. 4 მილიონი არის ძალიან დიდი ფული. გასაგები. ასევე უნდა შემცირდეს იმ მერის ხელფასი, უნდა შემცირდეს მისი მოადგილეების და იმ თანამდებობი პირების ხელფასები, რომლებიც ფაქტიურად შეიძლება ერთი ადამიანი ზიის იქ და ხუთი მუქთახორა უზის გვერდზე, რომლებიც არიან მერის განგებლის ნათესავები და ტყუილად იღებენ ამ ხარჯებს. ეს ადამიანს დასაყრელები არიან ეს სამსახური და ისინი საინტერესო განცხადებები. და ასევე მე მინდა აუგნიშნო, რომ ამდენი ტრანსპორტი არ არის საჭირო. აუცილებელი არ არის არც რაიონისათვის და აუცილებელი არ არის არც ქალაქისათვის. ნება იბოძო, რომ გადაჯდებიან ამ მანქანებს და აავსებენ ბაკებს და დაკატავენ დაყავთ ჩოშვილი და ნათესავები და ბუნებაში. ანუ ფეხით უნდა იარონ. ფეხით უნდა იარონ, რომ მოსახლეობასთან უფრო ახლო იქნებიან, უფრო ახლო გაეცნებიან მათ პრობლემებს და უფრო ა მე ნამდვილად ჩემს ჟურნალისტურ პრაქტიკაში არ მაქვს შემთხვევები და ფაქტები, როდესაც ოჯახის წევრები გადაადგილდებიან სამსახურებრივი მანქანებით, ამიტომ ამაზე არ შემიძლია ვერ დაგეთანხმებით. სხვა საქმეა, როდესაც თქვა არასამსახურებრივი თვითონ თანამდებობის პირები იყენებენ, მაგრამ სამუსიკო სკოლებში მეყვანილი და მოყვანილი შვილები არ ვიცი, მე ეს ფაქტები ნამდვილად არ მაქვს, შესაძლოა ეს ჩემი დანაშაულია, რომ არ ვარ მობილიზებული ამ კუთხით. ჩვენ უნდა გადავიდეთ სხვა თემებსაც უნდა შევეხოთ აუცილებლად. ძალიან მოკლედ მინდა თითოეულმა თქვენგანმა დაასახელოს რა არის სამი მთავარი პრობლემა თრიმშიც და ქალაქში. სამი მთავარი პრობლემა, რომლის მოგვარებას თქვენ მერად არჩევით შემთხვევაში პირველ რიგში და დაიწყებთ. ბატონო ჯუმბერმოდი, ამჯერად თქვენგან დავიწყოთ პასუხის გაცემა. სამი მთავარი პრობლემას ეხლა ამ წუთში ესე ექსტერნად ვერ გამოყო. პრობლემები ძალიან ბევრია. ძალიან ბევრია და პრობლემა ის უნდა გადაწყვიტო, რაც პირველ რიგშია გადასაწყვეტი. რა ისეს? პირველ რიგში გადასაწყვეტი პრობლემა. თემში და ქალაქში. მე რომ მოყვე ახლა რაღაცას გავყრებს, არ მინდა ესეთი რაღაცა გავაკეთო, იმიტომ რომ უნდა მიხვდე საქმესთან ახლოს და მაშინ გადაწყვიტო რა არის პირველი და რა არის მეორე. ერთი რამე ვიცი, რომ ამ ქალაქში და ამ რაიონში, თუ მუნიციპალიტეტში პრობლემები ძალიან ბევრია. ძალიან ბევრია. ერთი რამე კი ვითომ რაღაცა გამომჩნდა, რომ ხალხი თავისუფალია და არაფრის ეშინია. ტყუილია ეს. გუშინ დავინახე მე. ტყუილია, ხალხმა უნდა იგრძნოს, რომ თავისუფალია. აი პრობლემა სახელმწიფო უნდა გადაწყვიტოს და რაიონში უნდა გადაწყვიტოს. ეს ალბათ რაზეც თქვენ საუბრობთ, ეს ნაკლებად ხელეწიფება მაგალითად და ქალაქის მერს. თქვენ აპირებთ გახდეთ ახალციხის მერი. ძალიან ბევრი ისაუბრეთ დღეს ამ სტუდიაში, რომ გაქვთ განათლება, გამოცდილება, რომ თვითონ თვითმმართველობის კანონის შემუშავებაში იყავით ჩართული. შესაბამისად გამოდის, რომ თქვენ ძალიან კარგად უნდა იცნობდეთ ახალციხეს და საერთოდ ადგილობრივ თვითმმართველობას. შესაბამისად ძალიან უცნაურია, რომ თქვენ ახლა გიჭირთ დაასახელოთ სამი მთავარი პრობლემა. თქვენ აპირებთ გახდეთ ახალციხის მერი და მართოთ ქალაქიც და სოფლებიც. რა არის სამი მთავარი პრობლემა? ერთადერთია პრობლემა ახალციხელების კეთილდღეობა. აი როგორ გიხსნათ ახლა კეთილდღეობისთვის რა არის საჭირო? რა არის საჭირო? ძალიან მარტივად შეგვიძლია გავცეთ ამაზე. მარტივად შეგვიძლია გავცეთ პასუხი. საჭირო პირველ რიგში, რომ ხალხს ჰქონდეს სამსახური. დიახ. და სათანადო ანაზღაურება, ამ სამსახურთან შედარებით სათანადო ანაზღაურება. ეს სამსახურები რომ შექმნათ, ამისათვის გასავითარებელია საშუალო და წვრილი ბიზნესი. ეხლა ჩვენ პარტიას კარგად აქვს აღწერილი და თუ დაგეკითხავთ მათი გაზეთი, ეხლა არ მოყვები. ძალიან დეტალურად აქვს აღწერილი. ჩვენ მსმენელს და მაყურებელს ძალიან საინტერესოა დასაქმების კუთხეში გადაგზმები. რა თქმა უნდა, კი ბატონო, აგეხსნით. ჩვენ თუ ისეთ აღეცნობათ ალბათ რომ განვითარებულ ქვეყნებში უდიდესი შემოსავალი რაც შედის ბიუჯეტში, ეს არის წვრილი და საშუალო ბიზნესიდან. ჩვენ საშუალო ბიზნესის ფენა საქართველოში არ აქვს. ან არიან ოლიგარქები, ან არიან სწრული ბიზნესმენები. გამიგეთ, საშუალო ბიზნეს ჩვენ არ აქვს. ჩვენ პარტიამ ესეთი პროგრამა აქვს. ჩვენ გვქონდეს თვითმმართველობის სისტემაში ყველგან, ქალაქებში, მუნიციპალიტეტებში, უნდა ქონდეს სპეციალური სამსახური, რომელიც ხალხს დაეხმარება ბიზნესის საწყობაში. ისე კი არა, რომ აი შენ პროექტი მომიტანე და რა.
ეს აქვს დაწრულებით აღწერილი ჩვენს პროგრამაში. აი მაგალითად ვფიქრობთ რომ პირველ რიგში რასაც გააკეთებთ იზრუნებთ იმაზე რომ ადგილობრივებმა თავიანთი ბიზნეს საქმიანობის წარმოცხობა შეძლონ? რა თქმა უნდა, უნდა თავი პრობლემა ამ ეტაპზე ის თავი პრობლემა არის სამსახური, თავი პრობლემა არის სამუშაო და ანალიზი. და ეს სამუშაო როგორ დავასაქმოთ ხალხი? ამის რაოდენიმე გზა არსებობს. გამიგეთ და მეორე პრობლემა ის არის რომ ხალხს დაუვიდეთ მიწები, მაგრამ მოგონილი პროდუქცია არიციან სადაც თქვენ მოგისმენთ ალბეთ მილიონი ის არის ხოლმე ყოველ წელს აა მანგარი მინდა ციტრუსები შემოვიდნენ და მოეხმარეთ სახელმწიფო სად გავასაღოთ როგორ და ამამდე გარბიან და უკრაინაში გა გინახიათ რომ ვინმე დრო ეთქვას რომ ახალციხელებმა ამდენი კარტოფილი მოიყვანეს და ვერას აღებენ ამას და მოიყვანეს ხოლმე ყურძნის სუბსიდირებაზე კი ბატონო მაგრამ გინახიათ ახალციხელებს რატომ იმიტომ რომ ახალციხეს არ აყავს აქაური ხელმძღვანელი, ვისაც გული შეტკივა. ამ რეგიონს არ აყავს ახალი ხელმძღვანელი, ვისაც გული შეტკივა. გამიგები, ანუ თქვენ საუბრობთ რომ გარდა ამ ბიზნესის ხელშეწყობისა, მეორე მთავარი პრობლემა არის ის რომ სარეალიზაციო პუნქტები უნდა არსებობდეს, სადაც შეძლებენ ადგილობრივი მოწეული მოსავალი. გლეხმა, გლეხს უნდა ქონდეს იმის იმედი, რომ მოიწევს მოსავალს, ის ამ მოსავალში აიღებს. გასაგები. სათანადო. გასაგები. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, თქვენთან მოვხსენებით ერთხელ სამი მთავარი პრობლემა ჩვენ. კი ბატონო, მე ერთ რამეში უნდა დავეთანხმო ბატონ ჯუმბერს რომ მეტა ისე დღეში ვიყოთ რომ სამი პრობლემა გქონდეს და მეტი არა, თუმცა მაინც გამოვყვდი პრობლემებს. კი ბატონო, ყველაზე მთავარი, ყველაზე მთავარი პრობლემა ყველასთვის, ყველაფერი მთავარი პრობლემა, თუმცა მე მინდა გითხრათ პირველი არის დასაქმება და ეს დასაქმება არის ყველას პრობლემა. იქიდან გამომდინარე რომ თუნდაც ის დღესაც ვინც მუშაობენ ვთქვათ მერიებში თუ აიპებში თვალგაზრისით 300 და 400 ლარს იღებენ, ღირსეული შემოსავალი რამდენად არის, იქიდან გამომდინარე მარტივად რა. იქიდან მე რომ მათ არ მოკლეთ ეს ფული გაძვირდა ცხოვრება და ვიცით რა აქედან გამომდინარე რომ უნდა მოხდეს დასაქმება როგორ უნდა მოხდეს დასაქმება უნდა მოხდეს როგორც პროექტებით აუცილებლად ინფრასტრუქტურული პროექტებით ტურიზმის განვითარებით ასევე აუცილებლად მსხვილი და წვრილი ბიზნესი დაინტერესებია თქვენ წინა გამოსვლებში საუბრობდით იმაზე რომ ადმინისტრაციული ხარჯი უნდა შემცირდეს. ახლა საუბრობთ იმაზე რომ ადმინისტრაციული ძალიან დაბალია, იქნება კონკრეტულად. მე გიკონკრეტებთ, ადმინისტრაციული ხარჯი პრემია დანამატების სახით, აიპებში ტყუილა გაბნეული ადამიანების სახით უნდა შემცირდეს. უნდა დარჩეს მოკლე, მობილური და კომპაქტური ისეთი მობილური ჯგუფი, რომელიც იმუშავებს ქალაქზე, მას უნდა ქონდეს შესაბამისი ხელფასი. აუცილებლად თანაც ეს ხელფასი იმაზე გაცილებით ნაკლები იქნება, იმიტომ რომ ადამიანის ოდენობა იმდენად გაბერილია, რომ მათ სამარაო ისინი ვინც იმუშავებენ კალაპის იმუშავებენ დღედაღამე და მათ ეკლებათ ღირსეული ხელფასი დანარჩენებმა ტყუილა რო არ თქვა 80 წლის ხალხი გაფორმებული რა ქვია მეთევზე თბაზე ტბა უნდა აღორძინდეს ტბა თუ გაკეთდება გავაგრძელოთ პირველი არის ეს დასაქმება და ამ დასაქმებასთან არის ყველაფერი კავშირში ხო სწორედ დასახული პროექტები ინფრასტრუქტურული პროექტები სწორედ დასახული თანაინვესტირებით იქნება გამომდინარე რომ ჩვენ ახლა არ გვაქვს იმის საშუალება რომ ვთქვათ ვერ ამგზავნოთ და იქ რაღაც საკანონმდებლო უნდა დამიშვას და მომწეს უფლება არა ის რის საშუალებას გვაქვს დარჩებული გავაკეთოთ გავაკეთებთ ეს არის თანაინვესტირებით გაკეთდეს სხვადასხვა პროექტები დიდი პროექტები მსხვილი პროექტები სადაც დასაქმდები არ ადამიანები და იმის შემდეგ რაც ეს პროექტები დასრულდება იქ დაიწყება მუშაობა ამის გარდა მე გეუბნებით კიდევ ერთხელ არის უაზროდ მიწის გაკეთება მიწის მიგირაება მიქირაება პიროვნებებზე რომელსაც არა ის მიწა უნდა და ის კორტი იქნება სტადიონი იქნება სასურველი აუზი რომელსაც გააკეთებ ის უნდა მისცე ადამიანს უნდა მისცე იმ ქირის გარეშე მაგრამ ის ვარდებულება უნდა ქონდეს მას რომ ის აი ბროჩეკის აპარატს რომ ეძახით ანუ არ დამალოს გადასახადი და ასახნოს ვიღაცა შენ უნდა ვურ გაკეთდეს შენ ხელისუფლება ხარ შენ ბიზნესი არ უნდა ჩაერიო შენ არ შენი საქმე არ არის ბიზნესი ბიზნეს ხელი უნდა შეუწყო უნდა დასაქმდნენ ადამიანები პირველ რიგში შეუწყოთ აუ უნდა თქვენ უნდა დაიკარგოს ცნება მე ამ პარტიას მიეც და ამ პარ გამუშავებ მე პარტიას მიეც და ასე შემდეგ ბატონო და პროფესიონალიზმი სამი მთავარი პრობლემა, რასაც პირველ რიგში მიაქცევთ ყურადღებას, თქვენ გახდებით ახალციხის მერი. პირველ რიგში მე მინდა სოფელზე თქვა, სოფელს არ აქვს არწყავი არხი. ახლა გვაქვს ძალიან ბევრი მაგალითები, როდესაც შეპირდნენ დღევანდელი ხელისუფლება, რომ იცით რა, აი გაზაფხულიდან მანდ იქნება არწყავი არხები, დაიწყეს მუშაობა ისე თავიანთი ტექნიკით, თავიანთი ფირმებით. მიაფუჩეჩეს და ნახევარგზაზე მიგდებულია. გაათეთრესი ფულები, ხალხმა დათესა მოსავალი. მე მაგალითად შემიძლია ვთქვა 5 ჰექტარზე კაცმა კარტოფილი დათესა, ამხელა ხარჯი გაწია და არწყალი მიიყვანეს, ვერც მოწყა და დღეს ფაქტიურად ის ადამიანი გადავარდნილია. ეს ერთი. მეორე, თუ რამე კეთდება, სარწყავი არხები კეთდება თუ სასმელი წყლები კეთდება, მაგას ჩვენ კარგად ხედავთ და მოსახლეობა კარგად ხედავს, როგორც კეთდება.
დაქსაქსეს ობობის ქსელებივით ის პლასმასის ტუბები სამარცხვინოდ მე არც ევროპაში მინახი ეგეთი და არც აზიაში მინახი სოფლის სარწყავი არხები რომ მოსახლეობას პირველ რიგში კონდეს იმის საშუალება თავისი დათესილი პროდუქცია მოარწოს მოუვაროს მოიყვანოს და შემდგომ დაეხმაროს ადგილობრივი ხელისუფლება იმით რომ ეს მოყვანილი პროდუქცია არ დაურბის არ გაუფუჭდეს და გასაღებაში ამ მოყვანილი პროდუქციის გასაღებაში დაეხმაროს მე ძალიან კარგად მახსოვს ის 2012 წელიწადი ყველა მიტინგზე დავდიოდი ბატონი ბიზნესმენებსაც პირდებოდა მოხმას დათესვას და ბაზარზე მიტანასაც რაც ყველა დავინახეთ რაც მოხდა ქალაქში თავის და დასახმება თავისთავად ცხადი პირველი რიგში რომ თუ სარწყავი წყალი იქნება ჩვენი მოსახლეობა ჩვენი ზარმაცი არ არის ისინი თავიანთ თავს თვითონ არჩენენ და როდესაც სოფელი იქნება ძლიერი ქალაქისთვის უკეთესი იქნება და პროდუქციაც უფრო იაფიელირება ეს ერთი მეორე ელემენტარულად უნდა ტურიზმის განვითარდეს უნდა შეუწყოთ ხელი მაგრამ როდესაც გამოდიან და იყვნიან აი ჩვენ ტურისტული ქალაქი ვართ 300,000 თუ 700,000 ნახევარ მოვიდა. ერთი ელემენტარულად საპირფარეშოები არ არის, სასაცილო ადამიანები, ხო? ეს არის პრობლემა. არის საპირფარეშოები, მაგრამ დაკეტილია და არ ფუნქციონირებს. ხო, დაკეტილია, ეხლა არც ალია თეთრობა, რა ვიცი. ან გასაღები ვერ ნახე უბრალოდ უნდა. ასევე ჩვენ ინვესტორები თავისთავად ხადია, თვითონ მერი უნდა იყოს დაინტერესებული და რა ისე როგორც გიორგი კოპაძე წავიდა თვითონ ინვესტორების ჩამოსაყვანა და იმაში ისრაელში კარგა მაგრა დიგულავა ცხვირის ოპერაცია გაიკეთა სახელმწიფო თანხი და ჩამოვიდა აქა. კიდევ ამბობ, იმ პროგრამაში, რაც პროგრამული მომდა, რასაც მე გავაცნო მოსახლეობას, იმ დაპირებული იმ პროგრამიდან აუცილებლად მაქსიმალურად შევესწრები, რომ ყველაფერი გავაკეთო. გასაგებია. თქო მაყოფილი დარჩა ჩვენი მოსახლეობა. რაც თავარია, რაც თავარია კიდევ პროფესიონალური კადრები. გასაგებია. ამაზეც ვისაუბრეთ ჩვენ უკვე ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ აუცილებლად ვიზუალურად ორი კითხვა მინდა რომ გავაერთიანო ჩვენ ვცხოვრობთ მულტიკულტურულ რაიონში და აუცილებლად მინდა გითხოთ ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების შესახებ რომ ძალიან უნდა გითხოვოთ რომ ჩავეტიოთ დროში და ძალიან მოკლედ მიპასუხოთ რა არის საჭირო ინტეგრაციული პროცესების გასაუმჯობესებლად და ამავდროულად თქვენ როგორ ფიქრობთ ეკლესიები უნდა რელიგიური კონფესიები უნდა ფინანსდებოდნენ თუ არა ადგილობრივი ბიუჯეტიდან ბატონო ირაკლი ძალიან გითხოვთ მე მინდა გითხრათ ერთი მარტივი გზა რა ის რომ ვთქვათ ნაკლებად იყო 2012 წლამდე აი ეს დაპირისპირებები ეს იმას მეტყველებდა რომ ქვეყანა ვითარდებოდა სხვა სურვილი არ ქონა სახელმწიფოს რომ ამით манипуლირება მოეხდინა თავისუფლი მოსახლეობის იქ სადღაც ჭელაში ჭეჭელაში სომხურ და ქართულში ეს თვითონ ხელოვნურად ხდება რუსეთის ეს რუსეთის პოზიცია ეს ხორციელდება საქართველოში. არაფერი ჩვენ დაპირისპირება არ გვაქვს მათთან, არავისთან. პირიქით ერთად ვაშენებთ ქალაქს და პირდა გეუბნებით რომ დღესაც კი ხო მეჯორიტარობის კანდიდატებსაც თუ შეხედავთ, ჩართული ყავს, როგორც ქართველები ისე სხვა რა მნიშვნელობა აქვს ამას, ეს ყველა სამშობლოა და თუ ისინი იგძრობენ თავის სამშობლოში თავისუფლად, პრობლემა არ აქვს, ისინი ვითარდებიან. მე მარტივად მინდა გითხრა 2016 წლის არჩევნებში, ეგრეთ წოდებული ლეონიზაცი რა ყავთ, მილიარდები ისიდგა ნაოხრებში და საარჩევნო და ეგრეობა და თუ ამიცებ კერბო ხმას გაგყვიანო. ასეთი მარაზმი უნდა მოშორდეს საქართველოს და მეტი არაფერი დანარჩენა. მათ გზა თავზე და აჩვენე. რაც რელიგიურ კონფესიებს რაც შეეხება, ამ თემაზე მე მინდა თავისუფლად გითხრათ ერთი რამ. ეს დღეს მერის გადასაწყვეტი არ არის, ამ წუთში მერის გადასაწყვეტი არ არის. პირადად ჩემ მოსაზრებას თუ გულისხმობ, პირადად ჩემ მოსაზრებით, რა თქმა უნდა, უსაზრო ძალაუფლება არ უნდა ქონდეს იმას თანხების მიმართებაში, იმიტომ რომ მე ერთ რამეს ვხედავ. თუ ვაძლევ თუ რელიგიას თავისუფალ, თუ ვაძლევ მსახურებს დასჭირდება იმის უფლებას, რომ წამოვიდნენ და იქადაგონ რომელიმე პარტიისთან, პარტია რომელიმე პარტიასთან მიმართებაში იქადაგონ, თუ ამის უფლებას ვაძლევ, მაშინ დადგენა თავისუფალ თვითონ მიხედონ ადამიანებს არ უნდა შეუფნან წმინდა იმისა, რომ მე თუ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ვარ, ესე იგი მე ვიღაც ეს ბრევლი არ ვარ კაცო, ჩემზე დიდი შეიძლება მოწმულე თვითონ არ იყვნენ. ამიტომ მე მაღაზიაზე ცოტა სხვა ისეთი აზრი მაქვს და არავის და არ უპირისპირდები, ღმერთმა შეიძლება მოახბაროს გასასაზრებს, ხელის ბრო მისცეს, არ არის პრობლემა. მე ერთ რამეს ვიტყვი, თავარია მათ ისრულო სულებზე და არის რომ შეიძლება თუ არაფული ადგილობრივი ბიუჯეტიდან. ადგილობრივი ბიუჯეტიდან მათ არ აქვს დაფინანსება, რატომ უნდა მიიქცეთ? კაცო, მათ აქვს ცენტრალური ბიუჯეტიდან. ადგილობრივი კანონით არ აქვს, ისე თუ გინდა 100,000-ს მიცემ და 300,000-ს. თუ გადაწყვიტავ, უნდა მე გეუბნები ადგილობრივი ბიუჯეტიდან ის აუცილებლობა თუ არ არის და თუ თავზე არ გვეხობა ეს ეკლესია, ამას ცენტრალური ბიუჯეტი არ და 26 მილიონი არ და გააკეთო. დანარჩენად ჩვენ მომიხვდეთ იმ პრობლემას, რომ ის მრევლი მშვენივრად მოდის ეკლესიაში რომ ვიდოდეს. ბატონო ჯიმ შერგისმენთ, თქვენი ხმაურიანი გამოსვლები, როდესაც 9 კვირაზე მშენებარე ტაძარ 100,000 ლარის გამოყოფაზე საკრებულოს ხდომები იყო, გვახსოვს და თქვენ იყავით აქ არა მარტო 100,000 ლარზე არის საუბარი,
ქალბატონინო, არამედ 2014 წელში იყო გამოყოფილი 100,000, 2015-ში იყო შემდგომ 200,000, შემდგომ კიდე 100,000. კი ბატონო, მოხმარებულა მიზანი მარტოა წასულიყო ის ხები, ამაზე პრეტენზია მე არ მექნებოდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ადგილობრივი ბიუჯეტიდან უკეთესი იქნება, ადგილობრივი ბიუჯეტიდან ეს სოციალური დაუცველები, მარტოხელა დედები, ომის ვეტერანები დაფინანსდეს და იმ ადამიანებს გაუმართოთ ხელი. ამ შარშან, ამ წლის ბიუჯეტში სამედიცინო დახმარებაზე იყო 220,000 ლარი გამოყოფილი, ეს ხო ხალხის მასხარა დაგდება არის. და 100,000 ლარი იმენება ეკლესიაზე. კი, არა მარტო 100,000 კიდევ ამბობ რა. და ეს ყველაფერი იცით რა არის პოლიტიკაში, არ უნდა ჩაერიოს საერთოდ ეკლესია. კი, არ უნდა ჩაერიოს. კოპაზე იყო მძღოლი ყველამ კარგად ვიცი, მე უფისა მოიყვანა და მერად დაგვიჯინა. 1000 რამე სკვირდებოდა ფაბრიკებს, სპორტ ზალებს, ასევე სტუდენტებისთვის საერთო საცურს რამე გააკეთა. ერთი წაიყვანეს ახლა დააჯინეს იმაში, რა ქვია, პარლამენტში მისი გამოსვლა გინახიათ. მოდით ნუ. არა, მისი გამოსვლა გინახიათ ჩვენი მოსახლეობის ზაილები. ეს არ არის რა ჩვენი პრობლემა. მაგრამ ძალიან არაეთიკური, როდესაც მასალა პასუხისგან. სახელმწიფო დააფინანსოს, პრობლემა არ არის, მაქვს მე არ. ამიტომ ადგილობრივი ბიუჯეტი. ადგილობრივი ბიუჯეტიდან არ უნდა დასახლოს, მაგრამ სახელმწიფო დააფინანსოს და პლუს მოსახლეობამ ჩვენი ჯიბიდან მიდის ის თანხები, უნდა ვიცოდეთ ის თანხები სად იხარჯება. გასაგებია. ბატონო ჯუმბე, იგივე კითხვა მაქვს თქვენთან და ვასწავლოთ. ხო, მე ვიპასუხებთ ესე რომ ახალციხე ყოველთვის იყო ტოლერანტული ქალაქი. ტოლერანტობის ეტალონი იყო მე მგონი საქართველოს, იმიტომ რომ აქ ერთმანეთის გვერდით ვიზრდებოდით ქართველებიც, ებრაელებიც, სომხებიც, აზერბაიჯანელებიც და ძალიან ბევრი მარტო ერთ რუსულ სკოლაში მგონი 52 ეროვნების ანანი ბავშვი სწავლობდა, იმიტომ რომ ნუ ეს გამპირებული იყო იმით, რომ ჯარი იდგა და ოფიცრები სხვადასხვა. მაგრამ ესე მიზდებოდი ჩვენ და არაფერი პრობლემა არ ქონდა, არც ახლა არ აქვს პრობლემა. უბრალოდ ძალიან მიხარია, რომ აი ამ ჩვენ ახალციხის უნივერსიტეტმა ძალიან გააჯანს რაღაც სიტუაცია და მივხვდები ახალგაზრდა ბიჭებს და გოგონებს სომხებს, რომლებიც ჩვენზე კარგად ლაბარაკობენ ქართულსა, ძალიან მიხარია ეს, ძალიან კარგია. ეხლა და თუ ენა იცის ადამიანმა, ის უფრო მეტად ჩაერევა თვითმართველობას და ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ინტეგრაციის გზაზე მთავარი სახელმწიფო ენის ცოდნა და ამას უნდა შევუწყოთ ხელი? არა, რა ხდება, იცით, მე კი არ ფიქრობ ამას, ეს კონსტიტუციაში მიწერია, რომ საჯარო სამსახურიდან უნდა იცოდეს სახელმწიფო ენა. ეს კონსტიტუციაში წერია. მაგრამ ეხლა კი შეიძლება ქონდეს ბიზნესი რაღაცა და არ ქონდეს, არ იცოდეს ენა, მაგრამ თუ იცის, ეს უკვე ყველამ შეიგნო და ამდენინდა ყველა არის მისული არაქართველი, იმიტომ რომ ყველა გარწმუნდა, რომ სახელმწიფო ენა უნდა იცოდე და რაღაცას მიაღწევ. იმიტომ რომ ძალიან კარგი ახალგაზრდა მოდის ქართველებიც და არაქართველებიც და მე ვამაყობ, რომ აი ჩვენ პროსტა შედარებით ეხლა უფრო კარგებია. ხო, ეხლა რაც შეეხება რელიგიურ კონფესიებს და მაგ დაფინანსების წყაროებს და ასე შემდეგ. მე თვითონ მიმაჩნია, რომ შეიძლება ეკლესია რაღაცა შეღავათები დაუწესო განთავისუფლო გადასახადებისგან, რაღაცა არ დაუბეგრო რაღაც, მაგრამ ეკლესიას ბიუჯეტიდან მიცეს ფული, ეს არ არის მართალი იყოს. მე ვფიქრობ, ყველა შემთხვევაში ეგრე ვფიქრობ, რომ ეკლესიას აქვს დღეს მაინც აქვს იმის უნარი, რომ იმდენი მრევლი ყავს და ისეთი დონის მრევლი ყავს, ფოთაშორის ძალიან დიდრებიც და ძალიან ღარიბებიც აქვს ეკლესიას იმის უნარი, რომ ის ფული რაღაცაში თუ დაჭირდა და უშოთ ახალი ეკლესიის ასაშენებლად ან რაღაც თვითონ მოიძიოს. გასაგებია. დიდი მადლობა. ძალიან მოკლედ. ფოთაშორის ჩვენ რაიონებშიც და ქალაქშიც ყავს ძალიან განათლებული სომხურენოვანი მოსახლეობა, რომელმაც ქართულის კარგად იციან, მაგრამ ეს ადამიანები რატომღაც არიან ჩრდილში. ვინაიდან დღევანდელ ხელისუფლებას არ აწყობს ისეთი სამადმოაზროვნე ადამიანების წარმოჩენა. ყავთ ახლა იქ ისეთები, ზოგიერთები, რომლებიც არიან როეთრა კუთხეში დადექიო, იქამდე იდგება, სამომარეთგან იქიდან გამოდიო რა. ყველაზე დიდი პრობლემა არის საინფორმაციო ვაკუუმი. საინფორმაციო ვაკუუმი. აქვე 2-3 კილომეტრში არის სომხური სოფლები. ქართული ტელევიზია და პრესა არაჩვენებს. ამ აქეთ იყო მიმართული, რომ ინტეგრაციის როდესაც სახელმწიფო ენაზე ვსაუბრობდი, კარგია რომ ბევრ მაინც, მაგრამ სამწუხაროდ გვაქვს ძალიან ბევრი სოფელი, სადაც ჯერ ისევ რჩება პრობლემად, იმიტომ რომ მათ არ აქვთ გარემო და არ აქვთ ხელმისაწვდომობა იმ სხვადასხვა კურსებთან. ეს ძალიან საინტერესო თემაა. სამწუხაროდ ჩვენ ძალიან გადავაჭერებთ ჩვენი გადაცემის დროს.
უნდა დავასრულოთ, იმიტომ რომ საინფორმაციო გამოშვება ისეც ნახევარი საათი დავიკავეთ ფაქტობრივად ზედმეტად ეთერის. მე მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო სამხრეთის კარიბჭოს გადაცემა კვირის აქცენტი და ჩვენ ახალციხის მერობის კანდიდატებს მასპინძლობდით. ახალციხეში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მერობის 6 კანდიდატი მონაწილეობს და დღეს ჩვენ 5 მათგანი გაგაცანით. მე კიდევ ერთხელ განმარტავ, პარტიის ერთობა ახალი საქართველოს კანდიდატმა არზუმან ზოროღლიანმა უარი თქვა გადაცემაში მონაწილეობის შესახებ. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი სტუმრები იყვნენ ვაჟა ჭიტაშვილი ევროპული საქართველოდან, ზაზა მელიქიძე ქართული ოცნებიდან, მეორე ნაწილში კი მასპინძლობდით ჯიმშერ გოგოლაურს, თავის უფლებაზვიად გამსახურდი ადგზე, ჯუმბერ ინასარიძეს პატრიოტთა ალიანსიდან და ირაკლი ბარძიმაძეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. მე მადლობას გიხდით ბატონებო გადაცემაში მობრძანებისთვის, წარმატებებს გესურებთ საარჩევნო ბრძოლაში. ზუსტად 4 კვირაში არჩევნებია, ჩვენ ახალ მერს ავირჩევთ და იმედი მაქვს, რომ თქვენ ამ სტუდიაში ისევ მოგიწევთ მოსვლა სტუმრის რანგში. წარმატებები კიდევ ერთხელ საარჩევნო ბრძოლაში. მე მაყურებელს დავუმშვიდობ, მსმენელსა და მაყურებელს ზუსტად 1 კვირით. შემდეგ პარასკევს ისევ ამ დროს ჩვენ სხვა სტუმრებით დაგიბრუნდებით და აქვე შეგახსენებთ, რომ ამ გადაცემის განმეორებით მოსმენა რადიო ეთერში შეგიძლიათ კვირას პირველ საათზე. დროებით.